ინფორმაცია. გაიგეთ საინტერესო ამბები, საინტერესო თემები, საინტერესო სტუმრები. ყოველ სამუშაო დღეს 16 საათზე გადაცემა თქვენი დრო ტელეკომპანია კავკასიის ეთერში. გადაცემის წარმოდგენია ჯინო პარადაისი. Პირველად აღმოსავლეთ ევროპაში გრანდიოზული აკვაპარკი ჯინო პარადაისი, დახურული სარელაქსაციო აუზი და ბავშვთა წყლის პარკი, ყველაზე სწრაფი და მაღალი 31 მეტრიანი სასრიალო ატრაქცია, ზღაპრული ველნესისა და სპა ცენტრი, 9 სახეობის საუნა და ლუდის კასრი, გაზიარებთ ფუფუნების სამყაროს. ჯინო პარადაისი 365 დღე წელიწადში. წამოდი თბილისის ზღვაზე. იჩქარეთ, ტექნობუმის გათამაშება დაიწყო. ტექნობუმის მასშტაბური საყოველთაო გათამაშება დაიწყო. მოიგე მილიონი ლარის ტექნიკა, 10 ავტომობილი Mercedes-Benz-ი, 10 ორთახიანი ბინა თბილისში და სუპერპრიზი 9 მილიონი ლარი. იჩქარე, ჯერ არნახული გათამაშება და მოგების ყველაზე მეტი შანსი ტექნობუმში. რომელი ადგილისთვის იბრძოლებს ადგილობრივი თვითმართველობის არჩევნებში. ექსპერტთა განცხადებით, არჩევნებში ქართული ოცნების პირველობა გამოკვეთილია. თავარი ბრძოლა პარტიებს შორის მეორე მესამე ადგილისთვის იქნება და არ არის გამორიცხული, რომ წინა არჩევნებისგან განსხვავებული სურათი მივიღოთ. დღეს გადაცემა ბარიერში 22 საათზე და 30 წუთზე. დისკუსიაში ვახტანგ ძაბირაძე, ოთო აბესაძე, გიორგი ონიანი, მანენ ნაჭყებია და ბესო დანელია შეეცდებიან გაანალიზონ, რა შესაძლებლობები და პერსპექტივები აქვთ პოლიტიკურ პარტიებს ადგილობრივ თვითმართველობის არჩევნებში. სამართავის მოგესალმებით კავკასიის პირდაპირ ეთერში ბარიერი გადაცემას ალექსანდრე ილისაშვილი გაუძღვები. მაშინ ასე სტუმრებს წარმოგიდგენთ. ჩვენსაც ქართული ოცნების წარმომადგენელი ოთარ არაბესაძე, დემოკრატიული მოძრაობის პოლიტსაბჭოს წევრი, მუხიანის მაჟორიტარობის კანდიდატი ბესო დანელია, ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი და ვაზის უბნის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი საკრებულოს, გოგა ონიანი, ვახტანგ ძაბირაძე, პოლიტოლოგი არსად არის ყრისკენს. არა. და ახალი მემარჯვენეების ერთ-ერთი ლიდერი მანა ნაჭყებია. სამომშთობის მოგესალმებით, მადლობა ჩვენთან მობრძანებისთვის. ბატონ ვახტანგს ვკითხავ პირველ რიგში, არც ერთ პარტიას არ წარმოადგენს ბატონი ვახტანგი. ბატონ ვახტანგ, ერთი შეხედვით თითქოს ყველაფერი ნათელია. ქართული ოცნება ისე წნარადნელა მარა გამარჯვებს, მეორე მესამე ადგილისთვის გავაბრძოლა, ასე შემდეგ. ასე ერთმნიშვნელოვანია თქვენი აზრით ეს სურა თუ ცოტა სხვაგვარად არის ყველაფერი? ფაქტია, რომ ენთუზიაზმი და აჟიოტაჟირად საერთოდ არჩევნებს ახლავს ხოლმე, ის არ ზდებს ამ ყველაფერს. ცოტა ისეთია, სევდიანად მიდის წინა საარჩევნო პროცესი. არა, წინა საარჩევნო, პირველ ყოვლისა მოგესალმებით. წინა საარჩევნო პროცესი ჯერ არ დაწყებულა, მოდი ასე ვთქვათ. მოსამზადებელი სამუშაოებია. ადგილობრივ არჩევნებზე აქტიურობა ამურჩევლის არასდროს არ ყოფილა ხა ძალიან დიდი. ყოველთვის ასეად არამარტო ჩვენ და ზოგადად ადგილობრივ არჩევნებს ახასიათებს ეს ცოტა ნაკლები აქტიურობა, მაგრამ ჩემი შეფასებით, რასაც მოვხედავ და ვუყურებ ჯერჯერობით, ქართული ოცნებას აქვს ძალიან დიდი უპირატესობა და რეალურად მგონია, რომ ბრძოლა იქნება მეორე ადგილისთვის. ვინ იქნება ამ ბრძოლის სუბიექტები? ერთი იქნება ნაციონალური მოძრაობა აუცილებლად, მეორე ვინ იქნება, ვის შეიძლება რომ ოპოზიციის გაერთიანება რომ მომხდარიყო? არა ესეთი, როგორც არის დღეს თალკე დემოკრატები და თალკე მემარჯვენეები, ანუ ორი კოალიცია, არამედ ერთად ყოფილიყო. მაშინ ამ კოალიციას ფიქრობ, რომ ექნებოდა რეალური შანსი ჩაენაცვლებინა ნაციონალური მოძრაობა. დღეს მეეჭვება, რომ ეს შეძლონ, თუმცა არ არის გამორიცხული. ძირითადი ბრძოლა მაინც, რადგან ადგილობრივი არჩევნებია, იქნება თბილისში და ეს არის ალბათ მოსამზადებელი ეტაპი 2016 წლისთვის, როდესაც ქართულ ოცნებას უკვე ესეთი უპირატესობა სხვა პარტიებთან არ ექნება და ექნება ძალიან სერიოზული დაპირისპირება პოლიტიკურ გულისხმობ მართვა სხვა დაპირისპირება გააშოროს და იქნება საკმაოდ სერიოზული დაპირისპირება. გონია, რომ ესეთი პერსპექტივა და არა მარტო თბილისში, რაც შემი აზრით სულაც არ არის სწორი, იმიტომ სასიამოვნო, იმიტომ რომ ძალიან ახლოს ვდგევართ იმ სიტუაციასთან, რაც წლების განმავლობაში პარტიულობასთან. დიახ, იმიტომ რომ თუ
როგორც ქართული ოცნება თუ ყველგან არა აბსოლუტურ უმრავლესობაში გაიმარჯვებს, როგორც საკრებულოების უმრავლესობას ასე განგებლების და მოხდება ეს რაც ხდებოდა მუდმივ, რომ პარტიული სტრუქტურები შეერწყება სახელმწიფო სტრუქტურებს და მივიღებთ იგივე რაც ხდება ნაციონალების დროს, შევარდანზე დროს, გამსახურდე და კომუნისტები. გოგაონიანი განსხვავებულ აზრზეა და ფიქრობს, რომ არც ისე გასაგებად არის საქმე. ახლა არგუმენტები მოვისმინოთ, რატომ ეს არის. ინვესტორები მაყურებელს ნამდვილად ვერ დავეთანხმები ბატონ ვახტანგს. იქიდან გამომდინარე, რომ ესეთი სახის კვლევა, რაზეც ახლა ბატონ ვახტანგი საუბრობს, არ ჩატარებულა ბოლო პერიოდის განმავლობაში. ბოლო ერთი თვეა პირადად დავდივარ ფაზის უბანში თითეულ კორპუსთან, ხვდები ძალიან ბევრ ადამიანს, ძალიან ბევრ ამორჩეველს. Та პირდაპირ მინდა გითხრათ, რომ არის უდიდესი იმედგაცრუება, ვინაიდან ყოველს კარგად გვახსოვს ის დანაპირები და ეს არ არის მხოლოდ ნაციონალური მოძრაობის პოზიცია, რასაც დღევანდელი ხელისუფლება პირდებოდა საზოგადოებას, ეს იყო კონკრეტული თემები და ეს თემები მართლაც უხერხდა ხალხს, ნამდვილად ძალიან ძიმე იყო ამ ადამიანების დიდი ნაწილის ყოფა. ვინაიდან ეკონომიკური სიდუხჭირე იყო ძალიან დიდი, სამწუხაროდ იმის მაგივრად ეს რაღაც სახით შემცირებულიყო, ეს სიდუხჭირე გაიზარდა ადამიანებში. მინდა ახლა ვინაიდან ადგილობრივ თვითმმართველობის არჩევნებზე ვსაუბრობთ, დაგისახელოთ კონკრეტული პრობლემები, რაც შეიქმნა სორეთ მას შემდეგ, რაც ბატონ შიხიაშვილმა რაღაც ახალი კონფიგურაცია შექმნა საკრებულოში. იყო რამოდენიმე პროექტი, რამოდენიმე პროგრამა, კონკრეტულად ეს იყო წამლების პროგრამა, რომლებითაც ფინანსდებოდა ძალიან ბევრი ადამიანი, პირდაპირ მინდა გითხრათ. იყო ეს ასფალტების, ასფალტი უჭამოთ, ეს განცდა იყო, მაგრამ ბოლოს დავინახეთ, რომ ასფალტი თუნდაც არ უნდა უჭამოთ, მართლა ჭირდება ამ ადამიანებს ასფალტი, ვინაიდან მივიდნენ თავიანთ კორპუსებამდე. ასევე იყო კონკრეტული დახმარებები ოპერაციების კუთხით და ეს ყველა დახმარება შეჩერდა მარტივი მიზეზის გამო. შემოიტანეს ერთი ესეთი დათქმა, რომ აი ადამიანს რომ დაეხმარო 100-150 ლარის წამლით, ამის შეთანხმება გიწევს უკვე საკრებულოსთან, ანუ ჯერ გაგაქვთ თავრობის კომაზე მერიაში, შემდეგ უნდა დაამტკიცოს ეს ყველაფერი საკრებულომ, რაც ძალიან დიდად წელავს ამ ყველაფერს დროში და იმის მაგივრად, რომ სადაც 3 დღეში, 4 დღეში მოხერხდეს ამ ადამიანისთვის მისთვის საჭირო წამლის მიღება, ამას სჭირდება თვეები და ამ ადამიანს მერე უკვე შეიძლება საერთოდ აღარ დასჭირდეს სამწუხაროდ ეს წამალი. გარდა ამისა, სხვა კონკრეტული პრობლემები მესმის მე საზოგადოების მხრიდან და მე არ ვაცხადებ, რომ ძალიან ბევრს გული მოუბრუნდა ნაციონალური მოძრაობის მხრიდან. არიან ადამიანთა ჯგუფი, რომელსაც კარგად ახსოვ თუ რა იყო ცუდი და რა უნდა გამოსწორებულიყო. მაგრამ ეს ადამიანები არ არიან ბრმები და ისიც იმასაც კარგად ხედავენ, რომ რაც უნდა გამოსწორებულიყო და წასულიყო წინ, ეს წინ ვერ წავიდა. ხოლო რაც იყო კარგი, ის აღმშენებლობა და ის კონკრეტული პროექტები, რაც მათ პირველ კეთილდღეობაზე გადიოდა, ყველა ეს პროექტი შეჩერდა. აქედან გამომდინარე, კონკრეტულად გეუბნებით, ეს არის წამლების პროგრამა, წამლების დახმარების პროგრამა საზოგადოებრივ კონკრეტული ადამიანებისთვის. სოციალური დახმარება მოეხსნა ძალიან ბევრ ადამიანს და მინდა გითხრათ, რომ შეგიძლიათ შემოიაროთ ჩემთან ერთად ასისუბანი და ნახავთ, რომ უგაჭირებულეს ადამიანს უბრალოდ იმის გამო, რომ ერთი ტელევიზორი უდგას, სწორედ ამ წინახევის განმავლობაში მოუხსნეს ესეთი სახის დახმარება. გარდა ამისა, არის უბრალოდ შეგვიძლია დაასრულოს. არის გადამის არის პროექტები, რომლებიც არის თანადაფინანსების პროექტები და ამ შემთხვევაში ბატონო შეხიაშვილმა ჩათვალა, რომ მასთან უნდა გაეო ყველა ამ საკითხს და ესეც შეჩერებულია და ბოლო ეხლა რაც ყველას კარგად გვახსოვს, არ მინდა მე საერთოდ შევეხო ინტერვიუს, რომელიც ძალიან სენსიტიურია, მაგრამ წელს განმავლობაში ხდებოდა ეკლესიებზე დახმარება. ანუ გამგეობამ, რომელსაც სადაც შევიდოდა და განცხადება ამა თუ იმ წინამძღვრის, ამა თუ იმ ეკლესიის კონკრეტული პრობლემიდან გამომდინარე, გამგეობა ეხმარებოდა და კარგი იყო ამ ყველაფერში ის, რომ ვერც თქვენ, ვერც მე და ვერც ზოგადად საზოგადოება ამას ვერ გეპულობდა და არ აფიშირდებოდა. ანუ ეს ყველაფერი ხდებოდა პრობლემის მოგვარების მიზნით. დღეს ბატონმა შეხიაშვილმა ეს დაბლოკა და განაცხადა, სანამ არ შეთანხმდება საკრებულოსთან, შემდეგ ცენტრალიზებულად სანამ არ წავა ეს ყველაფერი საპატრიარქოში და იქიდან არ მოვა ამის თანხმობა, ესეთი სახის პროგრამა არ განხორციელდება. ეს არის ერთ-ერთი მაგალითი და ესეთი მაგალითი არის არაერთი. სამწუხაროდ, ეს ის არის, მე და თქვენ ვიპოლემიკო და ერთმანეთს რაღაცა ნიშნის მოგებით ველაპარაკოთ, ამ ყველაფერს თავის თავზე იწნევს ის ადამიანები, ვისი მდგომარეობაც იმ პერიოდშიც, იმ ცხრაწლიან პერიოდში და ბოლო წლიანხევის განმავლობაშიც არის ძალიან რთული. უპასუხოთ. დიდი მადლობა. პირველ რიგში მივესალმები ტელემაყურებელს, თავიდან მინდა გამოვეხმაურო ბატონ ვახტანგს და მის ნათქვამს, რომ რეალურად საარჩევნო გარემო მიმდინარეობს მართლაც მშვიდად.
განსხვავებით წინასწლებისაგან. ბატონი გოგაუნიანი ამაში დამეთახმება და ის უშუალო შემსრულებელი იყო ამ ყველაფერს, თუ როგორ ხდებოდა ზეწოლა აქტივისტებზე, როგორ და არ ჩამოდიან ყველაფერს? ჩატარდა საპრეზიდენტო არჩევნები, რომელმაც ჩაიარა ძალიან დემოკრატიულ პირობებში და არც დავასრულებ, არც ერთი ნებისმიერი სხვა პოლიტიკური ოპონენტის ორგანიზაციის წარმომადგენელი არ იქნა პოლიტიკური ნიშნით და ძალიან მნიშვნელოვანი. პოლიტიკური ნიშნით და რავი და მე ხო გასრულებია. თუ შეიძლება. კი ბატონო. რა შეიძლება დღეს? მე ამ ესე ვთქვათ ოპტიმიზმის განწყობას მაძლევს ის, რომ ხედავ რა ჩემი პოლიტიკური ორგანიზაციის მაქსიმალურ მობილიზებას, მაქსიმალურ ორგანიზებულობას, რომ არის ძალიან კარგად ტექტიკურად აღჭურვილი და მომართულია, რომ არჩევნები ჩაატაროს ძალიან სწორედ, არჩევნები ჩაატაროს ძალიან დემოკრატიულად და ეს იყოს კიდევ უფრო დახვეწილი არჩევნები, რაც იყო საპრეზიდენტო არჩევნები. ამის გარანტს მაძლევს ჩვენი პოლიტიკური ხელისუფლების ნება და სურვილი, რომ იყოს არჩევნები ძალიან წყნარი, მშვიდი და ჩვენი პოლიტიკური ორგანიზაციის წევრების შემართება, რომ არჩევნები მოვიგოთ ძალიან მაღალი შედეგით. ძალიან დიდი ბოდიში, მაგრამ ნამდვილად ავაპირებ მე 6%-იანი პოლიტიკური ორგანიზაციის. ყველა დაბისახვით შეიძლება ძალიან დიდი ბოდიში. სწორედ ამაზე მაქვს საუბარი, რომ 6%-იანი პოლიტიკური ორგანიზაციის რაღაცა ნაბუდვარს ყურადღებას რა თქმა უნდა არ მივაქცევ. და სწორედ შენ იყავი უშუალო შემსრულებელი, როგორ ხდებოდა თქვენ იყავით უშუალო შემსრულებელი, შენ და შენი პოლიტიკური ორგანიზაცია, როგორ ხდებოდა არჩევნების წინ ნებისმიერი სხვა ოპონენტი პოლიტიკური ორგანიზაციის წევრების შანტაჟი, ოჯახებში დარეკვები მუქარები და ასე შემდეგ. დღეს ეს მოხსნილია. ხოლმე შეიძლება ვიყურე, რა ქვია ბატონო, და თქვენ შემთთვის ხარ ძალიან ესეთი უნიკალური მოვლენა, ხართ ძალოვანი ზონდერული ორგანიზმიდან გარდაიქმნილი, თუმცა რაღაც უფლება დამცველს არის. ეს ორგანიზმი სადაც ჩემი დასაბრუნებლების ქვეშ მუშაობს, ბატონი მექსო ჭიკაიძე და სამი სამხარეოს უფროსი. ჩემი დასაბრუნებლების დავასრულებს შეიძლება. კარგი, დაასრულდა შემდეგ ბესოს და გამოდა მანაც. ისევ შეიყვანოთ მოსახლეობის შეცდომაში. გაჩეხება სხვა დანარჩენს, გამოგდეთ თუ შეიძლება განსაზღვროს მოსახლეობა ხალხი აზრებს არჩევნებზე ხმას, კი ბატონო, ვის მიანიჭებს ამ შემთხვევაში მანდატს ამას მოსახლეობა აიშოთ, ეს იქნება ქართული ოცნება, დემოკრატიული მოძრაობა თუ ასე შემდეგ. კარგი. რეალურად დღეს დღევანდელი მოცემულობიდან ყველაზე უალტერნატივო კანდიდატი არის ქართული ოცნების დავით ნარმანია. კარგი, ბატონო, ეს სანაც შემდეგ ალბათ მანდატი. მივესალმები ჩვენს ტელემაყურებელს, პირველ რიგში მინდა განაცხადო ის, რომ ძალიან კარგად მესმის ოთოს აღშფოთება, ვინაიდან ოთო არის 26 მაისის მონაწილე. ოთო არის ჩვენი ყოფილი თანამებრძოლი და ძალიან კარგად მესმის ქართული ოცნების იმ დიდი რიგისგან განსხვავებით ოთოს კომენტარები და ოთოს აღშფოთება, ვინაიდან ოთომ თავის თავზე იწვნია ის ის რეჟიმი, რომელიც 9 წლის განმავლობაში იყო და რომელსაც ბაჩუ ახალია ეს ადვოკატი ხო? იბას ადვოკატი. ოთო, პირველ რიგში ეს არის თქვენი პოლიტიკური ხელმძღვანელობის დამსახურება, რომ გოგაუნიანი და ნაციონალური მოძრაობის წევრები, მე მინდა მაგალითი გითხრათ, გოგაუნიანი წლების განმავლობაში იყო გუდანის პოლიციის და ნაძალადევის სამართლოს უფროსის მოადგილე. მისი ხელმძღვანელობის დროს ჩვენ რაიონში მოხდა ძალიან ბევრი ადამიანის პოლიტიკური ნიშნის დაკავება. რაიონს ყავს 5 სახელებს გვარებს საქმეებს ყველაფერს გეტყვით 5 პოლიტიკური პატიმარი, რომელიც აღიარებულია საქართველოს პარლამენტისა და ყველა საერთაშორისო ორგანიზაციის მიერ. ზვიად ბერაძე, ვალერი ახვლედიანი, რომელიც მხოლოდ და მხოლოდ იმის გამო, რომ დემოკრატიული მოძრაობის სახალხო კრების წევრები იყვნენ, მხოლოდ და მხოლოდ იმის გამო, რომ 26 მაისის აქციაში იღებდნენ მონაწილეობას. შემიძლია 5-ვე გვარი ჩამოგიტოვოთ, მაგრამ მე ვარ ცოცხალი მაგალითი იმის, რომელიც პირადად მე და ჩემი ოჯახი, პოლიციელებმა გუდანი ნაძალადევის რაიონის პოლიციის ფორმაში ჩაცმულმა განყოფილებამ ნაცებთან, ზონდერებთან ერთად ისეთ მდგომარეობაში ჩამაგდეს, რომ მქონდა ორი მალა ამოვარდნილი, ფეხი მქონდა სამ ადგილას მოტეხილი,
ჩემი მეუღლე და ჩემი ავადმყოფი დედა, რომელიც ჩემთან ერთად იყვნენ და ბავშვი, ყველა იმდენად დაზარალდნენ, რომ მე პირადად 6 თვის განმავლობაში ვერდგებოდი. რატომ დაიცავ მაშინ? და ადამიანები, რომელ დაიცავ ჯოტიში, ხოხარუფლება დაიცვიში. კი, კი. ხოხარუფლება დაიცვიში და მაშინ რატომ არ ახალგაზრდა? ეს არის ძალიან დიდი დასაბამება იმის, რომ ქართული ოცნების უუნარობის გამო დღეს გოგავონიანი და ნაციონალური მოძრაობის წევრების ხედან და საარჩევნო გარემოზე გვესაუბრებიან. მე პირადად იურისტი ვარ და თქვენს უდანაშაულობის პრეზუმციას არ შევეხები, მაგრამ პირადად ჩემი აზრი არის, როგორც პოლიტიკური ორგანიზაციის წევრის და როგორც მოქალაქის, თქვენ თუნდაც ის რომ არ იყო სისხლის სამართლის დამნაშავე და ეს რა თქმა უნდა სასამართლომ უნდა გაარკვიოს და პროკურატურამ, თქვენ არ გაქვთ მორალური უფლება რომ დაждდეთ და ქართულ ხალხს ესაუბროთ არჩევნებზე და თუნდაც უფლებების შელახვაზე და თუნდაც პოლიტიკურ დევნაზე. და რაც შეეხება ოთოს, ოთოსგან განსხვავებით ქართული ოცნების ლიდერები, ის ანტიქართული ძალები, რომელიც დღეს ერთი ადამიანის ავტორიტეტით მოხდნენ ხელისუფლებაში მხოლოდ და მხოლოდ და ვერასდროს ვერც კი იოცნებებდნენ იმ თანამდებობებზე ყოფნას, რომელზეც დღეს არიან და რომლებიც იმისთანა ვასვაში არიან ნაციონალურ მოძრაობასთან, რომ კახიშვილის სიტყვები გამახსენდა, დღეს კახი სუსმენდი და ქორწილის პირობებში არიან ზოგიერთი ლიდერები ქართული ოცნების და ნაციონალური მოძრაობის და მათ დაავიწყდათ ის ძირითადი დანაპირები, რომელიც და რომლის გამოც საქართველოს მოსახლეობამ ქართულ ოცნებას მხოლოდ და მხოლოდ ერთი ადამიანის დამსახურებით, ძალისხმევით მისცა იმ ადამიანებს ხმა და ამაში მე მგონი ვერავინ ვერ შემედავება, თუნდაც საქართველოს პრეზიდენტი, თუნდაც ქართული ოცნების ლიდერები, მხოლოდ და მხოლოდ ბიძინა ივანიშვილის ავტორიტეტით არიან დღეს თანამდებობებზე და ასევე მინდა გაუსვა ხაზი იმას, რომ 1 ოქტომბერს საქართველოს მოსახლეობის მიერ საბოლოოდ დამარხული ქართული ოცნება პოლიტიკურად, ქართულმა ნაციონალური მოძრაობა პოლიტიკურად ქართულმა ოცნებამ ამოიყვანა სამარხიდან და წმენს ყოველ დღე, დღითი დღე წმენს და სტილობს მოგვახიოს თავზე. რომელ მეორე ოპოზიციურ ძალაზე არის, რომელ ოპოზიციონერობაზეა საუბარი, როდესაც ქვეყანას 200-მდე პოლიტიკური პარტი მარეკავდა, როდესაც ქვეყანას ყავს ასობით ქუჩაში დახვრეტილი ქართველი საჯიშე ვაშკაცი, როდესაც ქვეყანას აქვს 25% ტერიტორიების მათი ხელისუფლებაში ყოფნის დროს დაკარგული და როდესაც ქვეყანაში 21000 ჩანაწერი იდო ქართველი კაცების გაუპატიურებით და იმ ადამიანების წამებით, რომლებიც ყველამ ძალიან კარგად ვიცით რა ხდებოდა ციხეებში და დიდი ბოდიში ბატონებო რა, ეს არის თქვენი ბრალი, რომ ნაციონალებს დაუშვებია. აი ეს მინდო და მე არის ქალოტომანას, ქალოტომანას მოუსმინო და მოგცემ მთელი საათნახევარი გვაქვს წინ. მოგცემ მასოხის გაცემის საშუალებას ქალოტომანამ. სიამოვნებით, მეც მინდა ჩემი პოზიცია გამოხატო პერსპექტივებთან დაკავშირებით. პირველ რიგში ბატონმა ვახტანგმა დაიწყო, მე ნაწილობრივ დავეთანხმები, ნაწილობრივ ვერ დავეთანხმები ცალკეული პოლიტიკური ბლოკების თუ პარტიების პერსპექტივასთან დაკავშირებით. თუნდაც აი ამ მარტივი მაგალითიდან გამომდინარე, რაც ბოლო პერიოდში გვესმის ჩვენ, მართველი პარტია ამბობს, რომ ჩვენ გვაქვს 55% თქვენ 6 და აშკარად იკვეთება, რომ აქ ძალიან სერიოზული არეალი რჩება დანარჩენი ოპოზიციური პოლიტიკური პარტიებისა, ბატონო ახტანგ, მე მგონი მიანიშნებს იმაზე, რომ გარკვეულწილად თხილი ოპტიმიზმი უნდა გამოიჩინოს თვითონ ქართულმა ოცნებამ თავის მომავალთან დაკავშირებით და ასევე ვფიქრობდი, რომ თხილი ოპტიმიზმი მართებს ნაციონალურ მოძრაობასაც. რაც შეეხება საარჩევნო გარემოს, აქ ითქვა, რომ მშვიდ წნარ გარემოში მიმდინარეობს. მე ვისურვებდი, რომ მართლა მშვიდ და წნარ გარემოში წავიდეს არჩევნები. სიმართლე გითხრათ, რაღაც გარკვეული პერიოდი ისეთი აჟიოტაჟი იყო აი ამ საარჩევნო შეხვედრებზე, კვერცხების სრული დაწყებული და ფიზიკური ანგარიშწორებით დამთავრებული, რომ ეს სერიოზული შიში გამიჩნდა, რომ ეს არჩევნებით ისევე როგორც ყველა არჩევნები საქართველოში ხელოვნურად აი ასეთ ურთიერთკისში და დაპირისპირებაში გადაიზრდებოდა, რაც ემსახურება იმას, რომ ამომრჩეველმა დაინახოს, რომ თითქოს მხოლოდ ორი პოლუსია, აქეთ არის ნაციონალური მოძრაობა, აქეთ არის მართველი პარტია და სხვა არავინ არ არსებობს, ასე თქვა, შუა გაკრეფილია. თუმცა ბოლო დროს ჩაწყნარდა ეს და ძალიან კარგია და მე ვთვლი, რომ ეს ასეც უნდა იყოს. თუმცა სამწუხაროდ ეს ყველაფერი არ ჩაწყნარდა ნაციონალურ მოძრაობასა და ქართულ ოცნებას შორის. აი ჩვენ უსმენთ, ეს არის კლასიკური მაგალითი იმისა, რაც ხდება დღეს საქართველოში. ერთი მხრივ ჩვენ გვესმის
ქართული ოცნების მხრიდან ესეთი გაცხარებული საუბარი, რომ თქვენ ამას აკეთებდით, იმას აკეთებდით, ნაციონალური მოძრაობის მხრიდან გვესმის ქართული ოცნების მისამართით განცხადებები, რომ თქვენ შეაჩერეთ ქვეყანა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ეს დაუსრულებლად გრძელდება აგერ უკვე ორი წელია და მე პირადად ამ წუთას როგორც პოლიტიკოსი კი არა, როგორც მოქალაქეს მიჩნდება განცდა. მე რა? აი ქვეყანას ამით რა? ხახნო დამთავრდა ეს. გასაგებია, თქვენ დაისაჯეთ იმისთვის, რომ იყავეთ ოპოზიციონერი, თქვენც დაისაჯეთ იმისთვის, რომ იყავეთ ოპოზიციონერი. გოგა, მეც დაისაჯე იმისთვის და ჩემი ოჯახიც, რომ ვიყავი ოპოზიციონერი და მე ზურგში თუ ამომხდა და შეიძლება კი არა, ეს საქვეყნო ცნობილი ფაქტია. ტვინის შერყევა არ დაკლებია ფიქრია ჩიხრაძეს. ოთარ, დავასრულოთ. და კარგი იქნება თუ ნაციონალური მოძრაობა ამ შეცდომას აღიარებს და იტყვის, რომ ეს იყო ძალიან ძიმე რამ ნაციონალური მოძრაობის სამინისტროში. ყველამდე დაისაჯეს. რა თქმა უნდა, ეს არ უნდა შეჩერდეს სამართალს. ალბათონანა და ასარო თქვენ ახალგაზრდებისაც, პოლიტიკაში აპირებთ მოსვლას და მინდა გითხრათ, რომ პოლიტიკასაც თავის წესები აქვს, დებატებსაც თავის წესები აქვს, არ უნდა გააწყვეტინო ოპონენტს მერთომეტად ერთადერთ ქალს. ამიტომ ძალიან ვთქვით ახალგაზრდებო, თქვენი გაცხარება. ამიტომ კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს ყველაფერი ამ წუთას ქვეყანას არ ჭირდება. მე მიმაჩნია, რომ აი აქ ამ მაგიდასთან ბევრად უკეთესი იქნება, თუ ჩვენ ვისაუბრებთ იმაზე, რა ხედვები გვაქვს, როგორ ვაპირებთ, მართლაც არც თუ სახარბიელო და არც თუ ესეთი როგორ გითხრათ, ძიმე მდგომარეობიდან ქვეყნის გამოყვანა. იმიტომ რომ პრაქტიკულად ძალიან ბევრი რამ დღეს ქვეყანაში მიმდინარეობს და ხდება ისე, როგორც არ უნდა ხდებოდეს და რაც ყველაზე მთავარია, თქვენ ბძანებით რომ შეხვედრებზე დადიხართ, ჩვენც დავდივართ ამ შეხვედრებზე და მინდა გითხრათ, რომ შეხვედრები მოსახლეობასთან აჩვენებს, რომ ძალიან დიდი ნაწილი ჩვენი მოსახლეობის არის განხიბლული, ასე ვთქვათ, იმედგაცრუებული, ძალიან დიდი ნაწილი თვლის, რომ მათთვის პირადად არაფერი შეცვლილა. და მინდა ერთი რამაც გითხრათ, იცით, ყველაზე კარგად ამას ამჩნევს მოსახლეობა. და როდესაც ის გეუბნება, რომ ჩემთვის არაფერი არ შეცვლილა, თვითონ კარგად ცხოვრობენ და მე ისე ვარ, ეს არის რაღაცა სიმპტომატური და დამახასიათებელი, რასაც გირჩევდით, რომ თქვენ პირველ რიგში მიაქციოთ ყურადღება. აი ამ შეხვედრების დროს ძალიან კარგად იკვეთება, რას ელოდა მოსახლეობა და რა ვერ შეუსრულდა მათ. ისინი ელოდნენ პირველ რიგში იმას, რომ ეკონომიკური მდგომარეობა გაუმჯობესდებოდათ, დასაქმდებოდნენ, შეიცვლებოდა ზოგადად სახელმწიფო სტრუქტურებში დაკომპლექტების წესი, თანამდებობის პირების იქნებოდა თუ აპარატის თანამშრომლების, ეს არ შეცვლილა. ისინი ელოდებოდნენ, რომ ელემენტარულად ქალაქის განაშენიანებასთან დაკავშირებით რაღაცა შეიცვლებოდა და აღმოჩნდა, რომ არ შეიცვალა. და მე ძალიან მარტივი კითხვა დამისვა ერთ-ერთმა მოქალაქემ გუშინ გახდით გამრეკელის ქუჩაზე, სადაც აი ჩვეულებრივ ორსართულიან განაშენიანებაში, ეს არის კერძო სახლების უბანი, მიმდინარეობს 14 სართულიანი სახლის მშენებლობა და ადამიანებმა მითხრეს, თუ იმ შემთხვევაში, თქვენ წინასწარ მინდა რომ გაგაფრთხილოთ, რომ თავის მართლება არ იყოს, თუ იმ შემთხვევაში მოახერხა გიგი უგულავამ და თქვათ ქართულმა ოცნებამ შეთანხმება, რომ სოლოლაკის ქედი გაიკრიჭოს და ნებართვა მიეცეს მშენებლობაზე GDS-ის სტუდიას, სასაწყობო მეურნეობის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. რატო არ ხერხდება შეთანხმება სხვა საკითხებზე, რომელიც ჩვენ გვაწუხებს და რომელიც აი ამ სპეციალური ზონების გაუ
საუქმებას ეხება. Მე უთხარი რომ ჯერჯერობით ეს ალბათ გადაიწევს შემდენი საკრებულოსთვის, მაგრამ აი ამ კითხვაზე რომ თუ ის ხერხდება ეს რატოვე რომ მოახერხა ქართულმა უცნებამ და ნაციონალურმა მოძრაობამ, ამ კითხვაზე მე მართლაც არ გქონდა პასუხი, იმიტომ რომ მართლაც არ არის, ზოგადად არ არის ასეთ კითხვაზე პასუხი. ასე რომ მოდით იცით რა არის ჩვენ აი ეს კარგად უნდა გავაცნობიეროთ რომ ამდენ თემაზე დავა და კამათი ქვეყანას ამწუთას არ ჭირდება. ქვეყანას ამწუთას ჭირდება თქვენი ცინცხალი გონების, თქვენი ახალგაზრდული ენერგიის, თქვენი ალბათ რა ვიცი იურისტი ბრძანდები და თქვენ შეგიძლიათ ქვეყნისთვის ბევრი რამ კარგი გააკეთოთ, თუ კარგად გადახედავთ წარსულს და შეასრულებთ. ბატონი ვახტანგის სიბრძნე, რაღაცნაირი ჩვენი გამოცდილება, აი ეს ჭირდება იმას, რა გვინდა რა გავაკეთოთ. აქ ბატონმა ვახტანგმა ერთი ძალიან მნიშვნელოვანი და სიმპტომატური რამ თქვა. და მე მთელი პრობლემის არს ვხედავ ამაში, რომ სამწუხაროდ აი ამ მთელი 20 წლის დამოუკიდებლობის მანძილზე საქართველოში ვერ ხერხდება რომ მართველი ძალა და სახელმწიფო სტრუქტურა გაიყოს ერთმანეთისგან და ჩვენს ქვეყანაში ისევე როგორც კომპარტიის დროს იყო მართველი ძალა მოქალაქეთა კავშირი და ყველა სახელმწიფოც ის იყო, შემდეგ იყო ნაციონალური მოძრაობა და სახელმწიფოც ის იყო და დღეს ქართულ ოცნებას აქვს ეს მცდელობა. მე პირადად თავარ ამოცანას აი ამ არჩევნების ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნების ხედავ ამაში რომ აი ეს მანკიერი წრე გაიღვეს და არც ოთარს კონდეს აი ამის სურვილი და კარგად თქონდეს გააზრებული, რას ნიშნავს დღეს მართველი ძალის ისევ 60-70%-ით გამარჯვება, რომ ეს არის ქვეყანაში არანაირი ცვლილებები და ქვეყანაში ცვლილებები იქნება თუ არჩევნები იქნება კონკურენტული, თუ არჩევნებში სხვა პოლიტიკურ ძალებსაც ექნებათ შესაძლებლობა იმისა, რომ მოვიდნენ საკრებულოებში და ჩვენ ისევე როგორც დემოკრატიული სახელმწიფოები ევროპისა გავხდეთ მრავალპარტიული დემოკრატია. გოგას მოცემთ და შემდეგ დრო გვაქვს საკმარისი ნამდვილად ამბობთ ქალბატონი მანანას ბოლო ფრაზაზე, რაც შეეხება ამას და დემოკრატიულ გარემოს. ქალბატონი მანანა მინდა შეგახსენოთ ის, რომ ის პარტიები, რომლებიც დღეს ქართული ოცნების კოალიციას წარმოადგენენ ხელისუფლებაში, ის პარტიები, რომლებიც ჯერ რუიანის ფორმატში, შემდეგ ექვსიანის ფორმატში აყენებდნენ მოთხოვნებს საკანონმდებლო ცვლილებებთან დაკავშირებით და დღევანდელი პარლამენტის თავმჯდომარის დათო უსუფაშვილის ხელით არის ეს ცვლილებები დაწერილი. და რომლებსაც ჩვენ დღეს ვითხოვდით და არც ერთი პუნქტი არ დააკმაყოფილეს იმ მოთხოვნებისა და არც ერთი ცვლილება არ შევიდა ფაქტურად იგივე კოდექსით ვიღებ დღეს მონაწილეობას. როგორ შეიძლება იყოს საუბარი აქ რეალურად თავისუფალ გარემოზე? როგორ შეიძლება რომ თუნდაც თეატრულუკია, რომელიც უცხოთა შორის კომისიის ხელმძღვანელია და რომელსაც პირდაპირ კანონი უგრძალავს და რომელიც უნდა იყოს გარანტი რეალურად ჩატარებული იმის რა ქვია არჩევნების ლეგიტიმურობისა და იმისა რომ მიუკერძოებელი იყოს ესწრებოდა ქართული ოცნების მაჟორიტარული კანდიდატების და მერების პრეზენტაციას? როგორ შეიძლება ხა ეს კარგი გოგა და შემდეგ მოსაუბრე თეატრთან ერთამაზე ყველა შევთანხმდით, რომ საბოლოო ჯამში მართლმსაჯულება უნდა აღასრულოს სასამართლომ. ჩვენ ერთმანეთს რამდენი ტალახიც არ უნდა ვესრულოთ და ეს წელდება ბოლო წელიწადნახევრის განმავლობაში. ამით მართლმსაჯულება არ აღსრულდება. თუ იმას რაიმე დანაშაული აქვს ჩადენილი, ჩემი დაწყებული და თუნდაც ჩემი დამთავრებული, უნდა მიეცეს პასუხისგება, შემდეგ უნდა დაადასტუროს ეს სასამართლომ და ეს არ უნდა იყოს პოლიტიკური ნიშნით მოტივირებული. ეს არ უნდა იყოს შერჩევით სამართალი და უნდა ემყარებოდეს პრინციპულებს. ეს არის ჩვენთან იურისპუდენციაში როგორც 2-2-4, ამიტომ ამაზე ბევრს აღარ გავაგრძელებ. უბრალოდ ერთი რამე მინდა გითხრათ, როდესაც რაღაც პარალელების გავლებაზე მიდის საუბარი და თუ ვინ ვის იცავდა, არ შეიძლება თქვენგან ვერ მივიღებ, თქვენ ხართ ის ძალა, რომლის მთავარი პროკურორი არჩილ კბილაშვილი თავის დროზე იყო დამცველი ბატონი კალაშოვის, კანონიერი ქურდის. ამიტომ თქვენგან რაღაც გაიგივება, მით უმეტეს რაღაც სახელმწიფო მოხელეების დაცვაზე რაღაც აპელირება აბსოლუტურად გაუგებარია. აქედან გამომდინარე, ალბათ ჯობია, რომ ვისაუბროთ იმ პრობლემებზე, რომელიც მე დავაყენე და ეს არის ჩემი დაყენებული პრობლემები და მეთანხმება კაბოტონი, ეს არის ის პრობლემები, რომლებიც წაგაწდება თუ მიხვალთ ხალხთან. თქვენ არ უნდა ეკამათოთ გოგაონინას და თქვენ არ უნდა გასულებინა. რა თქმა უნდა, ხო, უბრალოდ კიდევ მეორე არ უნდა გადავიდეთ იმ კორექტულ ჩარჩოს და სხვას, რაც საერთოდ დებატები ქვია. არ გერთები ხო? დაასრულებდი. მე როგორ მოჩამერტე ფასს. კარგი, ოთო მოცანცი. კიდევ ერთხელ მეორებ, რომ თავარია და ეს უნდა იყოს ყველას მიზანი, რომ ის პრობლემები, რაც დღეს დგას ამ კონკრეტული მოსახლეობის ადამიანების მიმართ, რომ ის დაპირებები 220-ლარიანი პენსია, ლარით ნაკლები ბენზინის გადასახადი, გაზრდილი სამუშაო ადგილები, რაც ვერ გაიზარდა. აი ეს უნდა იყოს თქვენი პროგრამა, ჩემი აზრით, და არა ის, რომ მილიონი ხე დაირგება თუ ვერ დაირგება და მით უმეტეს ახლა კარგად რო გადავხედოთ, მილიონი ხე რო დაირგეს, დღეში უნდა იყოფოდეს 655 ხე, რაც აბსოლუტურად აბსურდია. ამიტომ მე გათქმებული ვარ, რომ ჩვენი პროგრამა, რომელსაც ჩვენ მოვდივართ, განახლება ყველა იმ პროექტის, რომელიც ხორციელდებოდა და
გამერწმუნეთ რომ იყო ძალიან ბევრი პოზიტივი ამ ყველაფერში, შენდებოდა ყველა ის მნიშვნელოვანი პროექტი, რაც ჩემი აზრით ქვეყანას წარადგენდა, ქალაქს წარადგენდა, არ იყო ხუთ სასტუმროზე, არ იყო ხუთ სასტუმროზე საუბარი. აი ეს არის ხელისუფლების სახე. აი ეს მოგაც ვერ მოსახე არაფერი კინოს გარდა. ეს უკვე არაფერი კინოს ის პარტია რომელმაც აიღო 10% ჩვენვართ ის პარტია რომელმაც აიღო 22% წინა არჩევნებში. ნახოთ ეს მომავალი არჩევნები. ნახოთ ეს მომავალი არჩევნები. ნახოთ მომავალი არჩევნები და კიდე ერთი რეპლიკა მინდა მიკითხოთ, როდესაც თქვენ საუბრობთ 25%-ზე ქვეყნის ტერიტორიების დაკარგული ტერიტორიების, მე მინდა გაგახსენოთ ის კადრები, შემიძლია მოგაწოდოთ კიდევაც, როდესაც თქვენი ლიდერი ძალიან ისე მეგობრულ არის, ძალიან მეგობრულ ატმოსფეროში ხვდებოდა სწორედ იმ ადამიანს, რომლის ხელითაც მოხდა ამ 25%-ის ოკუპირება. და ამ შეხვედრებმა საბოლოო ჯამში მისთვის თუნი გამოიღო შედეგი, თორე ქვეყნის არაფერი შედეგი არ გამოუღო. როგორია გამომდინარე, რო ქონოდა დასრულებული მაშინდელ ხელისუფლებას საერთო შედეგს გამოიღებდა ის შეხვედრა. ნინო ბურჯანაძე იარა პუტინთან და ამით მოიწყო ალბათ საკუთარი პოზიცია, იმიტომ რომ ქვეყნის პოზიცია ამით არ მოწყობილა. ხო გაგა გინდა რა? ეს რა არის? ჯერა რო ეს რამე მოხდა, იმიტომ რომ ესეთ რამე რატო არ დაიცალა? კიდევ ერთხელ უკაცრავად, მე ქეთქვი ხარ, მე ლექსო ჭიკაიძესთან ერთად დავდიოდი და ვებრძოდი კრიმინალს. და ეხლა თუ მეუბნებ რატო ლექსო ჭიკაიძე არ წამოვიდა პოლიციას, რატო არ დაიცვა? ძალიან სწორედ ხო, იმიტომ რომ ლექსო ჭიკაიძე მე და ყველა ის ადამიანი, ვინც კანონს აღასრულებდა, უნდა აღესრულებინა კანონი. პოლიციის კანონი თუ ხარ არის ის. ხო, ხო, მე ძალიან კარგი ცოტა შევსო. ხო, მაგას გემოდი, და იყო ადამიანი, იყო ადამიანი, ეს ძებნელად ესაც დაგადასწრის, ხო? კარგი, ხო, გასასწრო, ძალიან საგებია. ეს არის ცუდი რა თქმა შემთხვევაში მოხდა, ყველა ადამიანი, ვინც გამოიყვეთება, გოგა რო იყოს ონიანი მაგის შემსრულებელი, აუცილებლად უპირობოდ უნდა დაიჯერა. აუცილებლად დაიჯერება, ბატონო გოგა, ვინ არის და გოგა ვერ დაიჯერა, იმიტომ რომ გოგა მაგის შემსრულებელი არ ყოფილა, საერთოდ არ ციცოდა ეხლა დავიგეთ. ბატონო გოგა, მოგმართეთ, მოგმართეთ მესამე პირში და თქვენ დაიჯერებით თუ არა, ეს ჩემი გადასაწყვეტი არის, ეს არის კანონის გადასაწყვეტი და ამას თუ ვერ მოახერხებს ქართული ეცნება რის რაში შეჭუმიტება რომ ვერ ახერხებენ რომ დამნაშავეები დაისაჯონ აუცილებლად მოხერხებაში და აუცილებლად დაიჯებიან დამნაშავეები ის ადამიანები ვინც სისხლის სამართლის დანაშაულებს ჩადებენ ძალიან თუ მოწყვეტენ მე თქვენ არ გაწყვეტინებდი რა შეიძლება თქვენ ხაზი გაუსვით იმას რომ ქალბატონინო გურჯაძე ჩასულიყო პუტინთან და შეხვდა მე ამაში ცუც ვერაფერს ვერ ხედავ და ელემენტარულად ვინც პოლიტიკაში ჩახედულია და ანაბანა იცის პოლიტიკის, ყველამ ძალიან კარგად იცის, რომ პოლიტიკოსები ერთმანეთს ხვდებიან და ყველაზე მწვავე საკითხებიც კი თუნდაც სამომარი ვითარების დროს პოლიტიკოსებს შორის წყდება მოლაპარაკებების დონეზე და მე ძალიან გამიხარდება თუნდაც ის, რომ პროვანდელმა ხელისუფლებამ გამონახოს ის რესურსი, რომ რუსეთის ხელმძღვანელობასთან აღადგინოს პოლიტიკური მოლაპარაკებები, მაგრამ სამწუხაროდ ამის ჯერჯერობით არავითარი ნიშანი არ ჩანს. რაც შეეხება ნაციონალურ მოძრაობას, ვიტყვი ერთ ამ თემაზე აღარ გავაგზელებ მეც ნაციონალური მოძრაობა რომელიც წარმოქმნილია თუნდაც დღეს იმ ახალგაზრდებით კარგით მესმის იმ თაობის რომლებიც თუნდაც აი ეს უფროსი თაობის ნაციონალები რომლებსაც წლების განმავლობაში უყურებდით და რომლებიც პირდაპირ არიან იმ დანაშაულებში რომლებიც უნდა დაუშვათ თქვენი ორი ძალიან სერიოზული ფიგურა ციხეში ზის ესენი არიან ვანო მერაბიშვილი და ბაჩო ახალაია რომლის დამცველიც თქვენ ბრძანდებოდით ამ ადამიანების რომლებიც აი ამ თაობის ნაციონალების რომლებიც ერთმანეთთან სისხლის სამართლის დანაშაულებით იყვნენ დაკავშირებული მესმის ამ ადამიანების დღევანდელი მდგომარეობა და მესმის ის ძალიან კარგად თუ რატომ არიან ისინი დღესაც ერთად და ესე ერთ მუშტად შეკრული. მე არ მესმის იმ ადამიანების რომლებიც სრულიად თუნდაც სუფთა წარსულის ახალგაზრდები რომლებიც დღეს დადიან და ნაციონალური მოძრაობის სახის ჩამობანვას ცდილობენ და ცდილობენ რომ სახის შეუნარჩუნონ ნაციონალურ მოძრაობას. მე არ მესმის ამ ადამიანების მოქმედება, ვინაიდან ვერავითარი ახალგაზრდული სახეები, ვერავითარი ორგანიზაციები თუნდაც NGO-ები და ეს პორტირებული ნაციონალები რომლებიც დღეს NGO-ს სექტორში და ზოგი და ძალიან ბევრი ოცნების პარტიაში არის პორტირებული და 1 ოქტომბერს რომ გაიხადეს ნაციონალების მაიკა და ოცნების მაიკები რომ ჩაიცვეს ესეთი ნაციონალები ძალიან ბევრი ვიცი ვერავითარ შემთხვევაში ვერ ჩამობანენ იმ დანაშაულებებს რომელიც იყო სისტემური დანაშაულებები ნაციონალური მოძრაობის სახე და ნაციონალური მოძრაობის სიმბოლო არის ცოცხი და დარჩება ცოცხი
ნაციონალური მოძრაობა ძალიან არ მოინდომა ქართულმა ოცნებამ, ვერ დაბრუნდება ამ ქვეყნის ხელისუფლებაში. ხელისუფლებაში ისინი ღმერთი არიან და ოპოზიციაში არიან. გამომთავრებინეთ ზოგადად, მე თქვენ არ გაწყვეტინებდი, თქვენი აზრი შეგიძლიათ გამოთქვათ, როდესაც თქვენი რო იქნება. და აი ეს მინდა კიდევ ერთხელ ხაზგასმით თქვა. მათი სიმბოლო და მათი სახე არის ცოცხი. ეს არის მეცოცხეთა პარტია. ბრძანებით ხა გამოუძიებელი კადრები თქვენდი. გოგა, შეიძლება. ბრძანებით. მე მინდა უპასუხო. მე მინდა უპასუხო. ხაბატონმანანას, ბესოს და ზოგადად. ყველაზე ძაცა კითხები დაისვა, ხო? ანუ ბევრი კითხვა დაისვა. ხელისუფლების მხარეს და მინდა რომ გიპასუხოთ რაღაც დაწეულობრივ, ხო? ხაბატონმანანა. წეგან თქვენ ახსენეთ რაღაც ეკონომიკური პრობლემები და ასე შემდეგ. ვიცი, მე ამას არ ვაკობ. განსხვავებით წაგებული ომის მოგებულად გასაღება ეს არ არის ჩვენი პრიორიტეტი. მეტიც, მე თვითონ ეკონომისტი ვარ, დოქტორანტი ვარ და ეს სფერო ასე თუ ისე ძალიან ვიცი კარგად და ვაანალიზებ თუ რას რა მოყვება. მოდი ესე მარტივად ვიტყვიბესო, საქართველოში ადამიანების პრობლემები რაოდენობრივად ჩამოთვალოთ დღეს, ხომ ეს საქართველოს ბიუჯეტზე მეტია. სამწუხაროდ, მართლა სამწუხაროდ ვიძახე ამას, რომ დღეს ჩვენი ბიუჯეტის მოცემულობა არის 9 მილიარდი ლარი, ხომ? პირობითად. რა არის თავრობის თავარი ამოცანა? ისე დაამენეჯეროს და ჩაშალოს ეს თანხები სოციალური, მე ესე უყურებ სოციალური მიმართულებით, რომ მოხდეს ანუ რაღაცა თანაბარი დოზირებით გარკვეული სეგმენტების დაკმაყოფილება. მესმის, რომ ეს არ არის საკმარისი, ვიცი და ძალიან ბევრი იმაზე მეტი პრობლემაა, ვიდრე ჩანდა, რომ მაშინ იმალებოდა ეს მოდი ზოგადად თემას აღარ შევეხებოდი, ვილაპარაკოთ დღეს რა და ხვალ რა იქნება, ბევრად უფრო ოპრიანია თუ არ ვცდები. გაკეთდა რა, ხომ? მოხდა რაღაც სოციალური მიმართულებით დაქსევა, დაჰაბვა ამ თანხების, ეს იყო ჯანდაცვის, სოფლის მეურნეობის განათლების მიმართულებით და რაღაცა ძალიან მნიშვნელოვანი პროექტები დაიწყო და გაკეთდა. მაგრამ ეს გრძელდება ბიუჯეტი მზარდია მოიხსენებად და ეს თანხები რაციონალურად იზრდება სისტემებში. მეორე მთავარი პრობლემა არის ახსენა ესო, ეს ნაციონალების პორტირება მაისურების გასთან დასჯენდა. ესეც 9-ზე 9-ია. მოდი ვიყოთ ობიექტურები, თვალები ფართოდ გავახილოთ. იყო ეს პრობლემები, იყო არის ძალაში მე ძალიან დიდი გული შეგეძლო. არის ეს პრობლემები, მაგრამ მე ღარმად მწამს იმის რომ იცით როგორ არის, როდესაც პოლიტიკური ორგანიზაცია ამ შემთხვევაში კოალიცია იქმნება და მოდის ხელისუფლებაში, ხო? ნარევი ეს იყო ძალიან პარტია, რომელიც ცოცხალი ორგანიზმია, ხალხი მიდის, მოდის, ხოხდებით რას გეუბნებით. ანუ რეალურად გავიდა ორი წელი იყო რაღაცა საშინელი აბედიტი კოაბიტაციის პერიოდი და ძალიან სამწუხაროდ მიგრძელდება ძალიან დიდი გული შეარკვა. აი, ბზანცა. უბრალოდ იყო, მართლა იყო და ეს აი სახაც ციფრებში იმის პრობლემას ქვეყანას ყავს ოპოზიციონერი პრეზიდენტი და პირდაპირ მნიშვნელობით ანტირეკლამას აკეთებს მოქმედი ხელისუფლების იქ ძნელია შევიდეს ინვესტიცია, ხომ? რა ძალიან პოზიტივია, მე მინდა ციფრებით გესაუბროთ, საპრეზიდენტო არჩევნების მერე რა გაორმაღდა პრაქტიკულად ყოველთვიური ეკონომიკური პარამეტრების დები და ასე შემდეგ, ანუ ნებისმიერი ინვესტორი ეძებს სტაბილურობას, ხომ? არ ჩაიდებოდა ახთან ხა, სანამ არ დარეგულირდებოდა პოლიტიკური სიტუაცია. და ღრმა საფუძველს მასდევს მე ამ ყველაფრის, რომ თქვა შემდეგი რამ, რომ გააკეთა კახიკალაძემ განცხადება, რომ არ იქნებიან საარჩევნო სიებში ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები, რასაც თავისთავად მივესალმები და ღრმად მწამს იმის, რომ მიმდინარეობს ეს ბრჭყალებში ლუსტრაცია და გაფილტრა ამ რაღაცა პიროვნებებისგან, რომლებიც ნებისმიერ რეგიონში, ნებისმიერ რაიონში მიერთებულია დღევანდელ პოლიტიკურ მართულ ორგანიზაციას, რომ მოხდეს რეალურად ჩამოყალიბება. გაიჭიმა მისმის, მე მინდა მოსახლეობას მიმართო, რომ კი რა თქმა უნდა გაიჭიმა ეს პროცესი, მაგრამ ეს რთულია, რთულია, რა ხერ, ამაში გოგა იყავი ხელისუფლებაში და თქვენს თუ შეიძლება და ანუ იყავი და იციან როგორ ტექნიკურად შესაძლებელი არის ეს რაღაც რაღაცები ძიმეთან ბესო. და რა, როცა ხარ მართველი გუნდი, ხდება სამი ჩვენ აი ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცაზე მივდივარ ახლა რა. რეალურად რა ხდებოდა ხომ? იყო მინისტრები ყველა ორგანოში ალეკო, სადაც რეალურად დღეს ვინც მოვიდნენ იქ ახალი აღმასრულებელი ხელისუფლება, არ ქონდათ იმის საშუალება მანამდე რომ რაღაცა გაცნობოდნენ შიდა სტრუქტურული რაღაცა მუშაობა როგორ მიმდინარეობდა. რეალურად მივიდა ადამიანი კვალიფიციური პირობიდან, რომელიმე რანგის მინისტრი შევიდა თავის სამუშაო კაბინეტში და ხდება აბსოლუტურად უცხო სისტემა, რომელიც შეიძლება თეორიულად იყო პროფესიონალი შესფეროში, მაგრამ პრაქტიკულად არ გეძლეოდა იმის საშუალება, რომ გაგეცნო ნებისმიერი ტიპის საჯარო ინფორმაცია, რომელიც იქნებოდა მოთხოვნადი NGO-ს მხრიდან, პოლიტიკური ორგანიზაციის მხრიდან გამორიცხული იყო, ამას არავინ არ მოხსენდა. და რეალურად მოხდა რა, ერთი წელი იყო, რომ ოპოზიციონერი პრეზიდენტი, წელი იყო, რომ რაღაცა ხდებოდა სისტემის გაცნობა და მორგება ახალ წონასწორულ კურსზე. ანუ გაიჭიმა ეს პროცესები ისე, რომ კი გავიდა წელიწად ნახევარი, მაგრამ რეალურად დაიწყო წინსვლები უკვე, რა ძალიან მნიშვნელოვანია და ყველაზე მთავარი, ჩვენი მთავარი მონაპოვარი, გარდა იმისა, რომ არის სოციალური მიმართულებები, ჯანდაცვა, განათლება და ასე შემდეგ, სოფლის მეურნეობა და ასე შემდეგ, რომ
სიტყვის თავისუფლება დღეს დამკვიდრდა. გოგა, აი ერთ სიტყვით ძალიან მარტივად. აი დღეს, აი დღეს ეხლა რო იყოს 2011 წელი. აი მეტა ბესოს, აი ესე რო გვესაუბრა ამაზე ყალებში ლაითად შენთან ეხლა ეთერში. როგორც მინიმუმ ახება ჯანმრთელების სახლში ვეწავდით. მე თქმებიესო. როგორ ხდებოდა ეხლა? ხომ მე თქმები ამაში. ათასობით ადამიანი პოლიტიკურ ჯიშს საიჭრდებოდა და კლავდნენ. თქვენ გოგა. და ასე შემდეგ. ხო, გოგა. ძალიან შვიდა წაფალ სახში და გარდუხესნები ძალიან ზონდერი ადაპტება და ასე. ანუ ის არ მომივიდა ლატან ჩამაკეთილი. ანუ რა ციკლაური გამოვიდა ის არ მომივიდა. ციკლაური კიდე ვისთან ამოვიდა ეგ ხალხი საკითხია. ხო, უნდა არის, უნდა გამოვიდა. ქვეს სწორედ გამოვიდა. რა თქმა უნდა, სწორედ ქვეს მიერ მართული ეს რაღაცა კრიმინალური ბარხოვნება. ქვენს, ანუ როგორც მე შემაგრესად, ნაციონალური მოძრაობის. დაიჭირეთ ეგ ხალხი. თუ შეიძლება მართული ეს ბანფორმირება თავისუფალი ზონა, რომელიც მიდის პირდაპირ პროვოკაციებზე, თუ მაგას თუ მაგადამიანება გაკეთე. დაიჭირეთ. მე ხო არ გერთვებოდი, მე ხო არ გერთვებოდი. რა თქვა რომ ეს? მე ხო არ გერთვებოდი. კარგიო, თოთა. ანუ ეს შეიძლება ოთარ, ჩემო ძვირფასო, მინდა გითხრა, რომ ამდენი წლის განმავლობაში ვარ ოპოზიციაში და როდესაც ზუსტად ასეთი ფაქტები ხდებოდა, გირგლიანის სიკვდილი, გელაშვილის ცემა, ბიჭები აღარ დავასახელე, ყველამ ვიცით, მთელ საქართველოში რა ხდებოდა. ყველაზე დიდი შეცდომა ნაციონალური მოძრაობის სწორედ იყო ის, რომ ნაციონალური მოძრაობა ეფარებოდა აი ამ მინისტრებს, აი ამ სტრუქტურებს, სადაც ეს მოხდა და ამბობდა, რომ არაფერიც არ მოხდარა. გერგლიანის მკვლელობა ნებისმიერ ქვეყანაში შეიძლება და მომხდარიყო და ეს არ იყო დანაშაული, არავინ არ არის დამნაშავე. გელაშვილი ჩვენ ვერ გამოვიძიეთ და რა ქნა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მე რო დღეს ვხედავდე, რომ დღევანდელი მართველი კოალიცია სხვანაირად იქცეოდეს ამ სიტუაციაში, ძალიან გამიხარდებოდა სიმართლე გითხრა. არა, აბსოლუტურად. ოთარ, ერთი წუთით. თქვენ დღეს ამბობთ შოუმენები ხართ და იმით. ოთარ, თქვენ დღეს რო გამოსულიყავთ, როგორ გეთქვათ? ასლამ, არ ვიცი. თუ შოუ არის, კარგი, სამომავლო. და გეთქვათ რომ ციკლაური როცემეს ეს გამოსაძიებელია და ირონიით არ გესაუბრათ. არა, ჩვენ ირონიულად არ გამორიცხავთ თქვენგან ამ ეს გამოჩნდა არის და გამორიცხავს არ ამია. თქვენ ხართ დღეს ხელისუფლებაში უნდა გამოიძიოთ. აღარ გამორიცხავთ რა დაიწყო. ვითქო რომ არიძიებენ გოგო. ნუ უყურეთ. კარგით. ამა ამას უნდა თქვენი შემოვიდეს სცენარების გავდით. უკაცრავ სცენარების გამო გუნავაზე ხა სცენარი დადგით, ეგ სცენარს მართლა ის ვერ გადაიღებია. ძალიან დაუბრუნდა დღევანდელ მართლ პარტიასაც აი ესეთი საქმეები, სადაც ძალიან ბევრი კითხვის ნიშანია და მე უბრალოდ მინდა ციკლაურის თემას, თათუხაშვილის თემას, პატიმრების გარდაცვალებას ძალიან ბევრი კითხვის ნიშანია, ძალიან ბევრი კითხვის ნიშანია, რასაც არ აღწევთ. არ მინდა ამ კონკრეტიკაში შევიდეთ, საზოგადოებისთვის ძალიან ბევრი მარი უცნობი ამ სიტუაციაში აბსოლუტურად გაუგებარია მართული პარტიის წარმომადგენლების პოზიცია, რომ ისინი ენდობიან ზუსტად იგივე განცხადებები გვესმოდა ჩვენ ვენდობით ვანო მერაბიშვილს, ვანო მერაბიშვილი ხერხემალია და არაგვა კითხვები გამოძიებასთან, იმიტომ რომ ვენდობით. პარლამენტის ფუნქცია არ არის მთავრობის დობა. პარლამენტის ფუნქცია არის აკონტროლოს მთავრობა. ამიტომ ეს სიტყვა მე მიმაჩნდა, როდესაც ამას ამბობდა ნაციონალური მოძრაობა, ძალიან დიდ შეცდომა და დღესაც მიმაჩნია ძალიან დიდ შეცდომა. რა შეიძლება ორი სიტყვით ვიტყვი. თქვენ ბრძანეთ ეკონომიკასთან დაკავშირებით, მე არ ვარ ეკონომისტი თქვენგან განსხვავებით, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ რაც თქვენ ბრძანეთ, აი ეს არის მხოლოდ და მხოლოდ რაღაცა კეთილი სურვილები. ეკონომიკა სჭირდება კონკრეტიკა. დღეს მე თქვენგან რომ მომესმინა, რომ აი მცირე ბიზნესისთვის გავაკეთებთ ამას, მონოპოლიების გაუქმებისთვის გავაკეთებთ ამას. დღეს ისევ ისე დარჩა მონოპოლიები, მცირე ბიზნესთან დაკავშირებით იგივეა. ბატონო, ახლა უნდა მეც სიტყვა და მე ინვესტიციები არ შეხოთ ამით. ხოლო ეს
განცხადებები დიდი ხანია აი ნაციონალური მოძრაობისგანაც ასე ეს 10 სიტყვა ძალიან რა ბატონ აკაკებია ბაგდრო კონკრეტულად და ვისაუბრო აი ბატონ რა ეს არ არის ეს ტენდენციას ვიტყვი ამ დასრულეთ გავზომა მე დავას ერთენციას ვიტყვი მე ფეხი დავდივარ მეტროთი ფეხით იმით და სულ არ აქვს ნახლა ზოგი ამ პატიმრებზე მოჩემ ზოგი ისე მელაპარაკებ თელი წელიწად ნახე აი ძალიან გულწრფელად ვამბობ ეს შეკითხვა არ დაუსვამთ და ბოლო ერთი თვია ამ შეკითხვას ისევ მისვ მაჩერებენ და ეს კითხვა იყო ერთ წელიწად ნახევარი ნამდვილად გამქრალი ხან იმას მეკითხებოდნენ ხან ამას ხან მე შეიძლება არა ეს კითხვა ეს ხაზი უნდა გავსვათ აუცილებლად ალე კომ უარი თქვა ელემეთოდორადის მანქანაზე რომელსაც მე პირადად ვაფასებ და ხაზი მინდა მას გავუსვა და რომ იბაძონა იმ წარმოადგენლებმა ხელისუფლების რომლებიც მთელი ხალხის ფულს ხარჯავენ 100,000-იან ჯიპებში და იქნება ძალიან კარგი და ის ფული უახმარო გაჭრობულ არის. აი ბაღაც მანქანა ჩამოვარდა საუბარი. ახალი კანონის მიღების შემდეგ რა თუ შეგა მანქანა თავა ადამიანმა მანქანაზე და ხო უნდა უპასუხო არა. დღეს უკვე მოქმედი რეგულაციით. ოთარ ჩამოვარდა ამ რა შეიძლება. ბატონო რა ჩამოვარდა? ის შეგასვა ბატონო შეიძლება. მოქცა შეიძლება. დაგავიდეთ რომ ჩამოვიდა. ის მანქანები სამორაც ან ქონდა აბა ცინცინები ვისი თუ დამასრულებული გამპირონებული მანქანები რაც იყო გამპირონებული მანქანები მაგალი ამ ქალაქში მცხოვრო ერთი კვირა შეგიძლია გადამ ერთი კვირა ეს რეგულაცია არჩევნებო ახლავდა ერთი კვირა თუ შეიძლება ეგ აგინოთეგეთი ლაპარაკი ეს რეგულაცია როცა იყო ამ გადაღებული მანქანების თემაზე მიიღეს და დღეს უკვე მოქმედი რეგულაციით ხომ ერთი კვირა და დაიწყო უკვე ეს რომ მანქანები რომელიც იყო გამპირონებული გარკვეული ტიპის თანამდებობის პირდაპირ ჩამორთმეულია და გადასვლა სამორიგეო რეკლამის შემდეგ ბატონ ვახტანგ ზაბირაძეს მივცემ სიტყვას რეკლამა და რეკლამის შემდეგ ვახტანგ ზაბირაძით დაიწყებთ რა როგორ მოყარეს ოქროს ხარჯები თქვენ იდიოტებო როსარწივი ზედაზენისგან დაბადებული პირველობისთვის შევაგროვე ხელმოწერები დავრეკე საკრებულოში დავნიშნე შეხვედრა გამგებელთან და მუნიციპალური განვითარების ფონდის თანადგომით ჩემ სოფელში გამიყვანე მაგისტრალი დავაგე გზა აბაშენი სახლები გავიყვანე წყალი. გავამაგრე ნაპირი. ჩვენ ეს ერთად გავაკეთეთ. მუნიციპალური განვითარების ფონდი. ასე შენდება ქვეყანა. ვფიქრობ უკეთესია. მე მინდა ისეთი ქვეყანა. მე ყველასაც საჯიბურია. ჩემი აზრით თავარია. მე მომხრევარი. ყველაზე მნიშვნელოვანი. მე არ მომწონს როცა. ჩემი ნება რომ იყოს. მე მინდა ისეთი ქვეყანა, ჩემთვის თავარია. გამოხატე ნება არჩევნებზე. CESCO. ჩვენ ვიტვით ადამიანების ნებას. შეცვალე უკეთესისკენ. დიგურილა, საუკეთესო ფინური საღებავი. იჩქარეთ, ტექნობუმის გათამაშება დაიწყო. ტექნობუმის მასშტაბური საყოველთაო გათამაშება დაიწყო. მოიგე მილიონი ლარის ტექნიკა, 10 ავტომობილი Mercedes-Benz-ი, 10 ორსახიანი ბინა თბილისში და სუპერპრიზი ნახევარი მილიონი ლარი. იჩქარე, ჯერ არ ნახული გათამაშება და მოგების ყველაზე მეტი შანსი ტექნობუმში. ის ბედავს ბრძოლას ბედნიერებისათვის. საზოგადოებაში. სადაც ქალის ხვედრი დამცირება. ეპოქაში, რომელშიც ქალის ტვირთი ძიმეა. როდესაც სიყვარული შიშია. ქორწინება კი სასჯელი. უნდა მოგდე, რომ ხელახლა დაიბადო. უნდა გაბედო ბრძოლა, რომ გაიმარჯვო. ფანტასტიკური ვნებები და გრძნობების თავგადასავალი. შესანიშნავი მსახიობები
და განუმეორებელი დრამა. 10 მარტიდან ოვალ სამუშაო დღეს Sony Pictures-ის და Caracol International-ის ერთობლივი ტელესერიალი. Шиши და სიყვარული. Да Кавказის პირდაპირ ერთეში ბატონო ვახტანგ. ცოტა ფილოსოფიურად კიდევთ, აი ძალიან გულწრფელთან. ბოლო დროს გახშირდა რომ აი გვეშველება რამ ეს წელიწად ნახ აი გულზე ხელს ვიდებ და ნამდვილად უკვე ცოტა რისი ნიშანია და თქვენ გარშემო თუ გაჩნდა ეს ფილოსოფიო ზოგად ქართულ საკაცობრიო ფილოსოფიური კითხვა. სამწუხაროდ მეც მიწევს ფეხისიარული და ხალხთან შეხვედრა და კი გაჩნდა მართლა გაჩნდა ეს კითხვა. Ახლა რაც ილაპარაკეს გასაგებია, შეიძლება ყველაფერი ახსნა და არგუმენტები უძებნო, მაგრამ ადამიანს როცა უჭირს, იმისთვის ახლა არგუმენტები არა, იმას უჭირს და ახლა რთულია უთხრა, მოითფინე და ასე შემდეგ. ბუნებრივი პროცესია, იმიტომ რომ ქვეყანა არის იყო ძალიან ძიმე მდგომარეობაში, არის ამ მდგომარეობაში და რეალურად ამ აქედან თავის დაღწევა იქნება საკმაოდ რთული. Процессы, მე თქვი კიდეც რომ რა თქმა უნდა დაიწყო განხილვის პროცესი. დღეს ქართულ ოცნებას ისეთი მხარდაჭერა არ აქვს, რომ გონდა 2012 წელს. ცხადია. აღფრთოვანებაც არ არის, მაგრამ როდესაც თუ არჩევნებს მივაბანთ მაინც ამას, ჩემი შეხედულები და შეფასები დღეს კი გაჩნდა ვიღაცა ხმას რომ აძლევდა ორი არჩევნები მისცა მხარი დაუჭირა ქართულ ოცნებას. დღეს შეიძლება არ წავიდეს, ან არ დაუჭიროს მხარი. მაგრამ იმ დენზე არ არის საქმე წასული რომ მან სხვა პარტიას მიცეს ეს ხმა. პრობლემა აი აქ არის, იყო ასეთი მდგომარეობა ქართულ პოლიტიკაში ეს პირველი არ არის, იყო ასეთი მდგომარეობა ადრეც არაერთხელ, მაგრამ ეს პროცესი მიდის. მე მიტომს რომ 2016-ში იქნება უკვე სერიოზული ბრძოლა. ეს დრო ჭირდებოდა ყველაფერ ამას და ნუ ეს პროცესი დაიწყო. რას ეზამს ქართული ოცნება? რამდენად სწრაფად მოახდენს სიტუაციის გამოსწორებას? ეს ცოტა რთული საქმეა, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ამბობ და პირველად არ მითხავს საქართველოში ვინც არ უნდა მოვიდეს ხელისუფლებაში, მე თანხმები რომ იმდენად დიდია პრობლემები და იმდენად დიდი ჩნდება მოლოდინი, მით უმეტეს ასეთი იმით მოსვლით, რომ იმის განხორციელება ფაქტობრივად არის შეუძლებელი. ამიტომ გუნდი რომელიც მოვა ხელისუფლებაში, ის მზად უნდა იყოს რომ მომავალ არჩევნებს წააგებს. მაგრამ თუ ის სახეს შეინარჩუნებს, შემდეგ არჩევნებს მოიგებს აუცილებლად. მე რომ ამას ვლაპარაკობ, ასეთი დაახლოებით ამგვარი სცენარით განვითარდა თითქმის მთელს გარდა ჩეხეთის. თითქმის ყველგან მოხდა ეს. მთელ პოსტსოციალისტურ ქვეყნებში და რა თქმა უნდა ბალტიისპირეთში. აი ეს სიტუაციები იყო. ჩვენთან არ ხდებოდა, იმიტომ რომ ნუ ერთხელ რომ მოვა ძალა ხელისუფლებაში, პირველი იწყებს ხელისუფლების გამყარებას, უშვებს იმდენ შეცდომას, რომ მერე ძალაუფლების დათმობა უჭირს, მიდის გაღალბებასა და მღებულობთ რევოლუციებს. სამწუხაროდ ძალიან არ მინდა რომ იგივე სცენარი განმეორდეს. ამაზე ვთქვი წეღან რომ აი ეს სტრუქტურების შერწყმა არ უნდა მოხდეს. კარგია რომ მედროვეებისგან ასეთია თუ ისეთია ქართული ოცნება თავისუფლდება, მაგრამ ეს არ არის საკმარისი. საკმარისი იქნება მაშინ თუ მოხერხდება დაუშვათ იგივე სახელმწიფო ბიუროკრატიის შერჩევის წესი განისაზღვრება, რომელშიდაც ვერ ჩაერევი. არ ხდება ესა. ბევრი რაღაცეები არ ხდება. არ ხდება ისეთი, არ კეთდება. ახლა აღარ მინდა დაუბრუნდი ამას, მაგრამ ბიომეტრიულ პასპორტებზე იყო ლაპარაკი რამდენი ხან. საარჩევნო ორი წელია. საარჩევნო ამომრჩეველთა სია ვერ დაზუსტა, ვერ დადგინდა, ხო? ისე კითხვის ხო? ხო, არა. იცით რომ მეტია ახლა ამომრჩეველი? არა, მე რატო ვამბობ, იცი რომ კითხვის ნიშნე. ისი აპრილის გადებულ სიაში ამომრჩეველთა რაოდენობა არის მეტი ვიდრე ეს იყო. ესეთი რაღაც კი გეთანხმებით რომ თავისუფალია, გაცილებით თავისუფალია სივრცე, მედია სივრცე, მაგრამ ну ახლა შეიძლება ამ წუთში არ ღირდეს საკამათოა, მაგრამ აუცილებლად მასაყურებელია ის რომ პარტიები იყოფა კვალიფიციურ და არაკვალიფიციურად. ამას მიმული აქვს დაფინანსება, მიმული სისტემური ცვლილებები არ ხდება იქ სადაც უნდა მოხდეს. ეს იქნება მთავარი პრობლემა და ეს კითხვა რო გაჩნდა, ხო, ეს არაფერი ჯერჯერობით არაფერი, მაგრამ ძალიან ცოტა ხანში თუ ესე გაგრძელდა
ძალიან ცოტა ხანში რა ერთ წელიწადში თუ რამე არ შეიცვალა სერიოზულად იმედი თუ არ გაჩნდა ეს მართლმადიდებელი ორგანიზაციამ უნდა პარტიამ უნდა გააჩეროს ხელისუფლებამ უნდა გააჩეროს ოპოზიცია ამას ვერ შეძლებს ხო თუ არ გაჩნდა ერთ წელიწადში საკმაოდ ძიმე სიტუაცია იქნება აი ესაა პრობლემა კარგი დემოკრატიული მოძრაობის კარგი წარსული ესა ყველაფერი გასაგებია დემოკრატიული თქვენი პოლიტიკური ორგანიზაციის შეთავაზება პროგრამა რა არის თვითმართველობის არჩევნები გვაქვს და ისეთ იმიდან წვენიდან მოვდივართ პოლიტიკური დაპირისპირებების რომ რეალურად ახლა რაზეც უნდა ლაპარაკობდეს თელი საზოგადოება თვითმართველობის პრობლემა კანალიზაცია წყალი ეს კადრები ეს დავდებს ასვალ წყალზე რო წყალში რო ასხავდეთ წვიმაში ანუ საოცარი კადრები თქვენ აი ამაზე თუ გაქვთ ნაფიქრალი და ეს შეთავაზები თუ გაქვთ აი ამაზე ვისაუბროთ ახლა ყველა რეალურად დღევანდელი მოცემულობით პირველ რიგში მინდა გამოვეხმაო რომ თქვენს ბოლო ფრაზა სადაც ზანეთ კვალიფიციურ სუბიექტობასთან დაკავშირებით მე აღარ დავიწყებ საუბარს იმაზე თუ როგორ დაიდო შედეგები რანაირად იყო როგორ იყო ბოლო საპრეზიდენტო არჩევნებზე მაგრამ ყველამ ძალიან კარგად იცის რომ დემოკრატიული მოძრაობა დაფიქსირდა მესამე პოლიტიკურ ძალად ქვეყანაში მიუხედავად ამისა და მიუხედავად იმ მოთხოვნებისა რომელსაც თავად ის პოლიტიკური პარტიები აყენებენ ის დღეს ხელისუფლებაში არიან ჩვენ უარი გვითხრეს იმაზე რომ გამხდარიყავით კვალიფიციურ სუბიექტი რომ რომლისათვისაც საჭიროა 3% ბარიერის გადავახვა რათა მიიღო დაფინანსება და დაფინანსებული წარმომადგენლები უბნებზე და ოლქებში არჩევნების პერიოდში რათა მიიღო უფასო საეთერო დრო იმისათვის რომ კარგად წარმოაჩინო საკუთარი საარჩევნო კამპანია მაგრამ უარი გვეთქვა ჩვენ იმაზე მესამე პოლიტიკურ ძალას იმ შედეგებით როდესაც სულ ყოველთვის მახსენდება ხოლმე სტალინის სიტყვები რომ მომას თქვა რომ არჩევნებს იგებს ის ვინც ითვლისო და არჩევნებს ძალიან კარგად მოგეხსენებათ არც ერთი დამკვირვებელი არ ყავდა არც ერთი წარმომადგენელი არ ყავდა ჩვენ დათვის პროცესში და მხოლოდ ქართული ოცნებისა და ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები ახდენდნენ დათვას მაგრამ მათი დათვლების შედეგად 10%-ზე მეტი დათო დემოკრატიული მოძრაობა მიუხედავად ამისა ჩვენ არ გვაქვს დღეს არავითარი დაფინანსება ჩვენ არ ყავს დაფინანსებული წარმომადგენლები მაგრამ მიუხედავად ამისა ჩვენ დღეს შემოგვიერთა პოლიტიკური პარტიების დიდი სპექტრი და დღეს ჩვენ უკვე ბლოკით საერთო ბლოკით და კოალიციით ბურჯანაძე ერთიანი ოპოზიციის სახელით მივიღებ ადგილობრივ არჩევნებში მონაწილეობას და აუცილებლად დავდებთ იმ შედეგს რომელიც შედეგიც ჩვენ პოლიტიკურ ორგანიზაციას და ჩვენი მერობის კანდიდატს ჩვენ მაჟორიტარებს იქიდან გამომდინარე რომ მათ გააჩნიათ მოსახლეობის ნდობა ისინი აღარენდობიან რა თქმა უნდა ისინი არენდობიან კი არა საბოლოოდ მე წეღამ საუბრობდი და აღარ გავაწყვეტინე არც ოთარს და აღარ გავაწყვეტინე ბატონის ვინაიდან ადამიანების საარჩევნო უბნებზე მისული ადამიანების 99%-ის მოთხოვნა და სურვი და დაკვეთა როდესაც ისინი მიდიოდნენ და ქართულ ოცნებას აძლევდნენ ხმაზე იყო ის რომ აღგენენ პოსამართლიანობა ადამიანები ამბობდნენ რომ გაუძლებთ შეერეთ გაუძლებთ გაჭიროებაში მაგრამ აღდგეს ქვეყანაში სამართლიანობა ეს იყო მთავარი მოთხოვნა და რა თქმა უნდა ის სოციალური გაჭირება რომელიც ქვეყანაში ძალიან ძიმე მდგომარეობა რომელიც დღეს საქართველოშია მის დედაქალაქშია აისახება ყოველ ჩვენთაგანზე და ყოველ ჩვენთაგანმა ძალიან კარგად ვიცით თუ რა გაჭირებაში ცხოვრობენ ადამიანები აუცილებლად პირველ რიგში ქვეყანაში უნდა აღდგეს სამართლიანობა შემდეგ უკვე აღდგეს ყველა ის სამართლიანობა მე არ ვსაუბრობ აქ მხოლოდ სისხლის სამართლის საქმეებზე მე არ ვსაუბრობ აქ მხოლოდ იმაზე რომ დამნაშავეები დაიზრდნენ აქ უნდა აღდგეს სოციალური სამართლიანობა ადამიანებს მთელი თავისი ცხოვრების ნაღვაწიდან აშრომი ჩამოერთვათ და ეს ქონება დღემდე არ დაბრუნებიათ მათ რამოდენიმე საქმეები მხოლოდ და მხოლოდ გამოძიებული და ძალიან კარგად ვიცით ყველამ ვისი საქმეები არის გამოძიებული ქართული ოცნების საქმეები არის ის რამოდენიმე საქმე მხოლოდ და მხოლოდ გამოძიებული არც ერთ ადამიანს დღემდე ჯიხური არ დაბრუნებია არც ერთ ადამიანს არ აღდგენია ეს თავისი დარღვეული უფლებები რომელიც წლების განმავლობაში იღოდა აქედან გამომდინარე ჩვენი პოლიტიკური ორგანიზაცია რომელიც დღეს აქტიურად არის ჩართული წინასაარჩევნო კამპანიაში პირადად მე მონაწილეობას ვიღებ როგორც მაჟორიტარი მუხიანში ვიყრიკენს და პირადად ჩემი და ჩვენი პოლიტიკური ძალის ბურჯანაძე ერთიანი ოპოზიციის დაპირება არის ის რომ ყველა თეთრი რომელიც ბიუჯეტიდან იქნება გამოყოფილი ქალაქისთვის მოსახლეობისთვის უბნისთვის მოხმარდება ხალხს ის რა წლების განმავლობაში ხდებოდა ის რომ ამ ფულით და ჩვენ ყველა ახლა ამას ძალიან კარგად ვხედავთ
რომ მილიონებზეა საუბარი, აქ არ არის ასობით ლარზე და ათასობით ლარზე, აქ არის მილიონებზე საუბარი, რომელსაც ქალაქის მერია და მუნიციპალიტეტები ჭამდნენ პირდაპირ და მართლა სიტყვის პირდაპირ მნიშვნელობით განდიდრდნენ იმ ღატაკი და გაჭირებული ჩვენი მოქალაქეების ხარჯზე. ყველა თეთრი მოხმარდება ქალაქის მოსახლეობას, გატარდება სერიოზული სოციალური პროექტები და სერიოზულად იქნება მუშაობა იმასთან დაკავშირებით, რომ ადამიანების სოციალური მდგომარეობა გაუმჯობესდეს. მაგრამ მე ხალხს ვუსვამ, თუ არ იქნება ქვეყანაში სამართლიანობა, არ იქნება ქვეყანაში მშვიდობა. აუცილებელია, რომ ქვეყანაში აღდგეს სამართლიანობა. ხო, მინდა გამოეხმაურო ბატონო ვახტანგის შეფასებას. ისევ დავბრუნდები ბატონო ვახტანგმა იმ საკითხს, რომ რა თქმა უნდა, როგორც თქვენ დადეხართ, ისევ მე პირადად დავდივარ და ძალიან ბევრი ჩემი მეგობარი ქალაქში და ვხედავთ ამ რაღაცა უკიდურეს გაჭირვებას. რა თქმა უნდა არის ესე და იმაზე რომ მეტი ვიცი ზოგადად გაჭირვებას ვიდრე პირადად მე და ჩემმა ოჯახმაც იმაზე მეტი ვიცით გაჭირვებას და შეიძლება ვიდრე ბერმა თქვენგანმა და ძალიან ბევრი მინახია, ძალიან ბევრ სხვას უყურებ და ჩემი მთავარი ბესო და მე გუშინ არ გამიცდია ბესო და გუშინ წინ ყოველთვის იმას ამბობდი და ყოველთვის იმას მემსახურებ რომ ჩემი ცოდნი, ჩემი გამოცდილებით და ჩემი მეგობრების გუნდურობით შევძლოთ ის რომ მართლა მოხდეს ამ ადამიანების დახმარება, მაგრამ აი ერთზემა ხა საუბარი ხომ აი მინდა რომ მოსახლეობა კარგად გაიგოს რა ვინც არ უნდა იყოს დღეს აი ამ დღეს ჩემს ადგილზე და ჩვენს ადგილზე ვერ გაიქცევა ამ მოცემულობას, ასე არის 9 მილიარდი. ეს არის ჩვენი მაქსიმუმი სახარჯი მაქსიმუმი დღეს. სულ ოდნავ ხომ მაინც შევძელით ის რომ ის გაჭირებული ადამიანის თავის შვილისთვის აღაყინულობს სასკოლო სახელმძღვანელოებს. ის ხომ ციდერით მაინც შეუსუბუქეთ რომ მისმა შვილმა რომ ჩააბარა იმ დაფინანსებულ 17 უფასო ფაკულტეტზე, რომ ის სწავლის გადასახადს აღარ იხდის. ის ხომ მაინც შევძელით რომ ადამიანი რომელსაც ინსულტი ხდება სავანტობოში, სახელმწიფო აღარ უწევს და სულ რაღაც 72 კლასში ხდება, თუ არ ხდები რაღაც მიზეზს და გამოდის სახლიდან. ის ხომ მაინც შევძელით რომ კი ანუ იხნება და რაღაცა პრივილეგიები აქვს. ამ ყველაფერში არის რაღაც პრობლემა, მაგრამ ეს ხომ მუშა პროცესია. ეს დღეს დაიწყო, ხვალკეთება ეს ჟარგოზე სალაშინდება ეს წლებში, დაიხვეწება ეს ხომ? ამაზე მაქვს სწორედ საუბარი, რომ ჩვენი მთავარი ამოცანაა, ის კი არ არის, მოხმეტე და შევეხები ამარჩევნებს, ხომ? რა იყო? რა მოცემულობა ხდება? მოცემულობა ხდება ის შემობესო, რომ ხდება გადასახადის გადამხდელების 48 მილიონი გამქრალი, რომელიც მოხმარებულია კონკრეტული პოლიტიკური ორგანიზაციის აგიტატორებისთვის გადასახდელ ხელფას, 48 მილიონად შეიძლება და თუნდაც დღეს რო დავდივარ ჩვენ დღეს, აი დღეს რო დავდივარ და გზებზე რო იამები ხდება, იამები მაპატიეთ ამ ეს ორმოები ხომ? ვისი პრალია ეს? რო ხდება? მაგაზია საუბარი. ეს ხალხი გარეხარი დღემდე თანამდებობებს დავასრულებ თუ შეიძლება. ამაზე მაქვს სწორედ საუბარი, რომ მოხდება რაციონალური ხარჯვა დედაქალაქის ბიუჯეტის, არ იქნება აქ იმის პრობლემა, რომ ნებისმიერი საბიუჯეტო სახსარი იქნება მოხმარებული და ადმინისტრაციული სულში გამოყენებული რაღაცა პოლიტიკური ორგანიზაციისა ვიღაცის კეთილდღეობის მხრიდან და სწორედ ამის გარანტია ეს მოქმედი ხელისუფლება დავასრულებესო, მოქმედი ხელისუფლება, მოქმედი კანდიდატი ჩვენი დავით ნადმანია და სწორედ აი ეს აკუმულირება, სწორი დაჰაბვა ამ თანხების და სწორი ჩაშლა მეურნეობებში, სწორი ჩაშლა მშენებლობებში, სწორი ჩაშლა განვითარების ფონდებში მოგცემს იმის რეალურ საფუძველს, რომ 4 წლის შემდეგ, თუმცა მოხდება შემდეგი ბარომაცი, ანუ არწმა პოლიტიკური ორგანიზაციის საქმიანობის, გვექნება რეალური შედეგი თუ ვინ რა გააკეთა. და ერთ დავასრულებ, წელიწად ნახევრიანია ქართული ოცნების მოღვაწეობა ბჭყალებში, ესე ვიტყვი, რაც არის ხელისუფლებაში, ამის შეფასება და ყველაზე რეალური კალკულაცია არის საპრეზიდენტო არჩევნებში და მიიღო საკმაოდ სოლიდური მანდატი და ქალბატონმა აღნიშნა წეგანცა ქალბატონმა აღნიშნა ძალიან მნიშვნელოვანი რაღაც ეს სიების პრობლემები, წეგან უსმენდი და აი სწორედ ამას მინდა გამოვეხმაურო, რომ სწორედ წელს 2014 წელს დაიწყო მოსახლეობის საყოველთაო აღწერა, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, ტარდება ეს საყოველთაო აღწერა ძალიან ისეთი თანამედროვე ტექნოლოგიებით და აბსოლუტურად მინიმუმამდე იქნება დაყვანილი სტომილების ფაქტორი და რეალურად ერთხელ და სამუდამოდ ეს ყველას ინტერესია, რომ საპარლამენტო არჩევნებისთვის, როცა მართლა მნიშვნელოვანი და გარანტიული პერიოდი იქნება ქვეყნისთვის, რეალურად დაიდება საქართველოს, რომ რამდენი ამომრჩეველი არის და არსებობს ქვეყანაში. შევპირდა ბატონი ბიძინა, რომ ჩატარდებოდა ადგილობრივი არჩევნები მაქსიმუმ. იცით როგორ არის კითხვა? და მაგაზეა საუბარი, რომ ამდე და დავაზუსტებ, დავაზუსტებ თუ შეიძლება, რომ სწორედ სტატისტიკის დოქტორანტი ვარ და ეს ჩემი პროფესიაა სტატისტიკოსობა და დამიჯერეთ, რომ
ტექნიკურად შეუძლებელია, რომ თუნდაც მოსამზადებელი სამუშაო ჭირდება ამას იმდენი, რომ ამას ერთ წელში, ერთ ნახევარში გამორიცხულია ვეზა, მარტო ერთი წელი უნდა მოსამზადებელი სამუშაო ჭირდება ამას, რომ ვაჰა ქვალაძე ამ სტუდიაში დაჟინებით მიმტკიცებს და ხოლმე რომ მომცენ საშუალება და სამ თვეში ბიომეტრიულსიას დავდო. ეს თვეში არის უბრალოდ შესაძლებელი. ბრასას ამობდა იმას რომ ანუ ჩემო ძირფასო ამას რო არო პასუხო არაფრით არ შემიძლია მაშინ ძანეთ და შემდეგ გოგო ჩემო ძირფასო მაპატია და იმის სინდისი უნდა გქონდეს რომ ბოდიში მოუხადო მამუკა კაციტაძეს და უთხრა რომ არანაირი მილიონი ჯიბეში არ ჩაგიდია ეს ის რაოდენობა რეალურად იცით რა არის თქვენი წინა საარჩევნო ქართული ოცნების თავარი კოზირი იყო ეს რომ ეს საზიზღები გაიყიდნენ მილიონი ჩაიდეს ჯიბეში და ნახეთ მილიონი გაბერილი სია ხო აი სინდისი ხო აი ბოდიში მაინც უნდა მოიხადოს მინიმუმ ერთგეთ სინდისი არ უნდა დაპირდე ოთარ არ უნდა დაპირდე როდესაც იცი რომ არმას არ გააკეთებ თავარი თქვენი წინა საარჩევნო როგორ გითხათ აი კარტ ბლანში ქონდა პირდაპირ მოცემული და თქვენ აი დროშას აფრიალებდით და ამბობდით რომ ჩვენ ბიომეტრიული სიები ჩავატარებთ მომავალ არჩევნებს ერთი არჩევნებით გავიდა შუალედური არჩევნები გავიდა მესამე არჩევნებს აღარ ატარებთ ბიომეტრიული სიებით და სიების რაოდენობა გაიზარდა ეხლა მი ჯიბეში ვეძებო მილიონი ეს მითხარით ჩემო ძვირფასო შენ ჯიბეში ვეძებო თუ თეატრულუკიანის ჯიბეში ვეძებო აი ამ გაბერილი სიის მილიონი ეს მითხარი ადვილია ძალიან დაბრალება ამიტომ ძალიან დიდი ბოდიში მაგრამ ბოლოს მოხდა ეს სინდისი და ბოდიშს მოხდა. ხო, არა, არის ეგეთი რამეც არსებობს ამ ქვეყანაზე. მოკლედ, მოკლედ თორ და გოგასვნამდე. სწორედ და ამისამართეთ. სინდისის გზნობა და სინდისის შესახებ ხო, არ ვიცი, მაშინ იქნებ გადაახვიო და ნახოთ თქვენი რომელი მიმდინარეობს აუბრობდა ნამაზე. მოსხედ. თქვენ ჩემს მიმართ გამოიჩინეთ სინდისი, თქვენ მეკითხარი. ხო, დავასრულე. რა გითხოთო ბძანეთ მოკლედ. იმ შემთხვევაში. საქართველოს სტატისტიკის ეროვნული ბიურო, ადმინისტრაცია. ჩატარებული კვლევის შემდეგ, რომელიც ეხმარება ძალიან ბევრი მსოფლიო საერთაშორისო ორგანიზაცია და იქნება მართლაც კვალიფიციური და ობიექტური. დადებს ვარიანტს, რომ იქნება ცდომილება თუნდაც მაშინდელ და კონდიციებს შორის ცხადია გამართლება. დავალოდოთ შედეგებს და სინდისზე და ბოდიშის მოხდაზე ვილაპარაკოთ საყოველთაო აქტერის შემდეგ თუ შეიძლება. თქვენი პარტია თქვენ. მისამართები თუ შეიძლება შეცვალებს და სინდისზე ვილაპარაკოთ. მე პარტიას წარმოვადგენ და თქვენს მე არ მითქვამს რომ პირადად ძალიან არა მე მივიდე ძალიან შეურაცხყოფა. გარდა რა თქმა უნდა საუბარი და რა უნდა ამას ადავდოთ ეგრევე გარდა. ამას კარგი თქვენი პარტია თვითმართველობაზე ვისაუბრებთ რა ეხლა საუბრობთ კანალიზაცია როა უკანონო მშენებლობები ხეების დარგვა თუ მოჭრა თუ როცა ამ თვალსაზრისით თქვენას პირდებით მაგალითად აზისუბნელებს და თქვენი პარტია დანარჩენ ბოდიში მინდა საზოგადოებას მოუხადო იმ განცხარებისთვის და ჩვენ პოლემიკისთვის რაც აქ მოისმინა თავიდან მინდოდა ნამდვილად რო ვისაუბროთ სწორედ ამ პრობლემებზე ეხლა მომიცა საშუალება და გავაგრძელებ ამ საკითხების აღვარს იმიტომ რომ ყველაზე მეტად სწორედ ეს საკითხები საზოგადოებას ნაციონალურ რომ იბაძავდეთ და ბოდიში მოიხდით და უკეთესი იქნება თქვენთვის ა ყველა უნდა მოუხადოთ საზოგადოებას ბოდიში მით უმეტეს როდესაც ჩვენ ყვირვართ და ერთმანეთს რაღაც შეურაცხყოფით ვაპაგის გამო არის ხო ძალიან ანუ მნიშვნელოვანია ის პროგრამა და ის პროექტები რაზეც ჩვენ ვამახვილებთ ყურადღებას კიდევ ერთხელ ვიმეორებ ყველა პროექტი რომელიც არის სწორად გაწერილი და ქართულ ოცნებას შეეძლო ეს ერთ თვეში გაერკვია რომელი იყო სწორად გაწერილი პროექტი და რომელი იყო თქვათ ან გაბერილი ან არასაჭირო ქვეყნისთვის და გაეგზელებინა თუნდაც იმ პროექტების დაფინანსება და მშენებლობა, რაც იქნებოდა ქვეყნისთვის ძალიან კარგი და შემდგომში უკვე გარკვეული დივიდენდების მომტანი, მათ შორის შემოვლი ფიქრკინიგზაზე მინდა გავამახვილო ყურადღება, ასევე მინდა გავამახვილო ყურადღება ჩვენს შეცდომაზე, პირდაპირ მინდა გითხრათ, რომ აი როდესაც შემოსული არიან ახლა ჩინელები და აშენებენ ოლიმპიურ ქალაქს, რაც არის ძალიან კარგი და მნიშვნელოვანი საჭირო, იქ უნდა ჩადებულიყო კონკრეტული მუხლი, იმდანად უჭირს ვაისუნის მოსახლეობას და იმდანად ჭირს იქ ახლომდებარე ბუნების მოსახლეობას, სანამ ჩამოიყვანდნენ მუშებს ჩინეთიდან, როგორც მინიმუმ ვალდებულება უნდა ქონოდა ამ ფირმას, რომ გაესაუბრა ამ მოსახლეობასთან და თუ მათი კვალიფიკაცია შესაძლებლობას გახდიდა, რომ ამ ადამიანებს ემუშავათ ამ პროექტზე და არ ჩამოყვანილ მუშახელს, სწორედ ეს ადამიანები უნდა დასაქმებულიყვნენ. სამწუხაროდ ეს დღემდე ესე არ არის და დარწმუნებული ვარ, რომ ამას მივახწევთ და გარკვეული მემორანდუმი დაიდება ამ ადამიანებთან, რომ სწორედ ვაზისუნის მოსახლეობა დასაქმდეს პირველ რიგში, თუ რა თქმა უნდა მათი შესაძლებლობები ამას და აკმაყოფილებს იმ მოთხოვნებს. გარდა ამისა, სოციალური ფონი არის ძალიან ძიმე. რა თქმა უნდა, ეს 220-ლარიანი პენსია დანაპირები იყო ტყუილი, ეს თქვენს კარგად იცით და ზოგადად იმიტომაც არ მოხერხდა თქვენდე, უბრალოდ თავშივე იყო ტყუილი და ყველამ თავშივე იცოდა, რომ ეს იყო ტყუილი. დავასრულებ ძალიან კარგად.
ხო, რა თქმა უნდა, ლარით და შემცირება ამ ბენზინის ფასზე ესეთ ყვილი იყო, მაგრამ არის ძალიან ბევრი პროექტი, როდესაც კომუნალურ გადასახადებს ვეხებით, არის მაგალითად თენქის ტერიტორიაზე ერთი კონკრეტული კორპუსი, სადაც შემოსული არის მზის ენერგიაზე გათბობის და ელექტროენერგიის მიღების მაგალითი, ძალიან კარგად იმუშავა, უკვე 6 თვე არის, რაც ეს ტესტი ჩატარდა და სამჯერ ნაკლებს თანხას იხდიან ამ კორპუსის მოსახლეები და ჩვენი და ჩვენი გუნდის გამარჯვების შემთხვევაში ეს პროექტი მთელი ქალაქის მასშტაბით განხორციელდება და ის სწორედ მაშინ მოიკლებს რეალურად ის გადასახადებს, მართლა დიტვირთა დაწევს ჩვენ მოსახლეობას. გარდა ამისა, ინფრასტრუქტურა კონკრეტულ კორპუსებში არის ძალიან დიდი პრობლემები, არის გამაგრების პრობლემები, არის ძალიან ბევრი კაბინეტი. უკაცრავად, ძალიან არა. ეხლა რატო არკეთება იმაზე ვესაუბრებ და გითხარ თუ შეხიაშვილმა მოიცლა ორივე ხელი დაადო ძალიან ბევრი და ვიარეთ ვიარეთ არ მაწდი ეხლა ვიარეთ ბატონო ჩემო ვიარეთ მე და შენ ერთად ნახავთ ძალიან ბევრი გაკეთებულ ძალიან ბევრი გაკეთებულ საქმეს ძალიან ბევრი კორპუს სადაც ეს პრობლემები მოგვარდა სანამ თქვენ მოგზადებოდა შეხიაშვილი რაღაც გაურკვეველ უმრავლესობა შექმნა საკავშირო მას შეიძლება მეუცნობელი ხდება მას შეხიაშვილი ეს იყო ერთ-ერთი დიდი პრობლემა ერთ-ერთი დიდი მინუსი ჩვენი ასეთივე მინუსი იყო ძალიან ბევრი სხვა რომელიც ესპორტირებული არის კაი სიტყვას ხმარობ ქართულოცნებაში ეს მინუსები ნაგვარად გამოიწვია უკაცრავად ჩვენ გვაქვს გამოცდილება სწორედ ამ ცუდი და მინუსების და შეცდომების რომელიც ნამდვილად მოგვივიდა და არავის არ ვახობთ თავზე ილუზიას რომ ეს 9 წელი პრობლემა არ ყოფილა დანაშაული არ ყოფილა შეცდომა არ ყოფილა ტყუილია ეს ყველაფერი მაგრამ იყო აღშენებლობა მithumetes სანამ რუსეთის აგრესია განხორციელდებოდა საქართველოს მიმართ ძალიან კარგად მიდიოდა რეალურად ყველაფერი ადამიანის უფლებების კუთხით იყო პრობლემები და ეს პრობლემები წესმა მოგვარებული იყო ქართულოცნებას სწორედ ამას პირდებოდა საზოგადოებას და ვინაიდან ჩვენ ვარძალა უკაცრავად ეხლა რა გვარდება პრობლემები მით უკაცრავად როგორცაც ვერ გაიგეთ სწორად რაღაცა კიდევ ერთხელ გიმეორებ იყო ადამიანის უფლებების მხრიდან პრობლემები და ეს პრობლემები უნდა მოგვარებულიყო ამაზე იყო თქვენი ძირითადი აქცენტი სამწუხაროდ ჩვენ თუ ხედავდით გვირგვინიანს რა ძალიან ცუდი იყო და სამწუხარო იყო ჩვენ ხედავთ თათუხაშვილს თუ ხედავდით ჩადებულ ნარკოტიკულ საშუალებას და არ ვიცი რომელი იყო ხედავთ გუნავას მაგალითს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ უკაცრავად ხო ეს არის ძალიან ცუდი თუ ციხეში ხედავდით რომ ვიღაცა გარდაიცვალა დღეს ყავს კორტავა ძველაია და ასე შემდეგ და ასე შემდეგ მე ამით არავის ნიშნის მოგებით არ ველაპარაკები ეს უნდა გამოსწორდეს ჩვენ შემთხვევაში იქნება თქვენ დარჩენთ ხელისუფლებაში ნებისმიერი სხვა ზალამოვა რა თქმა უნდა პრიორიტეტი ეს უნდა იყოს და პრიორიტეტი ჩვენი მხრიდან იქნება სოციალური პროექტები არა მხოლოდ ინფრასტრუქტურა კიდევ ერთი პრობლემა რაც ჩვენ შემთხვევაში იყო მე როგორც ხედავ ინფრასტრუქტურული პროექტები ძალიან ბევრი ხორციელდებოდა და სოციალურმა პროექტებმა ამას ვერ აუბა მხარი ანუ საზოგადოებამ ვერ აღიქვა თავისად ის ყველაფერი რაც შენდებოდა და ვერ აღიქვა რომ ეს იყო სწორედ მათზე გამიზნული და ხორციელდებოდა ამაზე ხომ უნდა ვისაუბროთ ბატონო მაგას უნდა ვისაუბროთ ვისაუბროთ უნდა იმაზე რომ მილიარდესების ფასად გაუბედურებელი ადამიანების სიცოცხლის ფასად დავასრულებ რა ყველა წარმოქმნილი ბიზნესი ყველა წარმოქმნილი ბიზნესის ფასად კი ბატონო ყველა წარმოქმნილი ბიზნესი დავასრულებ ყველა წარმოქმნილი ბიზნესი გამოძიება დღემდე უნდა მიმდინარეობდეს და ყო რეალურად უნდა გამოიყვეთო რეალურად უნდა გამოიყვეთოს ხო რეალურად ეს არ უნდა იყოს რა ვიღაცა ხმა ამოიღო და მოდი ამას დავიჭერ, ვიღაცა ხმას არ იღებს და მოდი ამას არ დავიჭერ. უნდა იყოს რეალური სისტემა საქმე და ეს უნდა მიდიოდეს თვით დინები და არ უნდა იყოს პიარ კამპანია ძირითადად და ამაზე გულებული არ უნდა იყოს. ხო, ვიღაცას ყველა უნდა დასამართლოს. იცით რა, ნაცების დროს კი არა. შევარნაძის დროს სოფორგანაში შევარნაძის დროს, იმ დროს ოდესა დინო ბურჯანაძე იყო ძალიან მაღალ თანამდებობაზე 7 ნოემბერს. აი თუ კი ვინმე რაიმე დანაშაული ჩაიდნა, ყველა უნდა დასამართლოს, ყველა პასუხი უნდა აღმოს. ამიტომ რა თქმა უნდა აქცინიზმი არაფერს შუაში არ არის, მე ამას ვლაპარაკობ სულ ეს არის ფაქტი ცინიზმი რა. კი ბატონო. და კიდევ ერთი, ჩვენი პროგრამა არის ძალიან სწორად, ძალიან კარგად გაწერილი და ამ პროგრამას შევასრულებთ იმ შეცდომებისგან დამოუკიდებლად, რაც ჩვენ ნამდვილად დაუშვით, მაგრამ გაათმაგა და გაასმაგა დღევანდელმა ხელმოწერამ. უპასუხეთ და დავასრულოთ მე. ძალიან დიდი პატასხანი ვაპარაკე. ხა და რაღაცა კმარა გამახსენდა. კი ბატონო, კმარამ შეძლო, უკაცრავად, კმარამ შეძლო ისო დღეს შევარნაძის პერიოდში რო არ ხარ დღეს, ეს არის კმარას დამსახურება. მე მინდა იმ მოსახლეობამ გაამაყვილოს ძალიან საინტერესო ფაქტზე ყურადღება. ბატონი გოგაო, მე ის უკვე სკონ და აა უსასრულო შეიძლება. შეიძლება. აა გოგამ ძალიან ისეთ ხუთოსანი ბავშვი ჩამოაყალიბა. რა ხუთოსანი ბავშვი თქვენსკენ მოიკეთა დავიკოთ ხელისუფლებაში პრემიერი გააფასოსნე გოგა. არა, შეურაცხყოფა გუმაყენა რაც გინდა ის და ჩამოაყალიბა ძალიან ძნელ მეტყობა თუ რა. დიდი გერბით არ დავდივარ ხუთოსანი ბავშვი. რა არის გასაკეთებელი? აა გოგას ავიწყდება მე მგონი რომ თუ მას ძალიან სურს გულით რომ გააკეთოს რაღაცა მსგავსი ერთ-ერთი თავი ჩამოაყალიბა.
დღესაც მოქმედი ქალაქის მერი არის სევდია ჭალებში დიდი უგულავა, მას ძალიან მარტივად შეუძლია პატივცემულო ვაზისუბნის ამომრჩევლად. მას ძალიან მარტივად შეუძლია. შეხიათულთან შეასრულებ, მე ხო არ გეთქვი გოგო, რა ხჭირს? ძალიან მარტივად შეუძლია, რაც ეხლა პრობლემები ჩამოს, თუ მე ამდენი ხარ პრობლემები ყოფილა, ეხლაც დღესაც შეიტანოს ეს თავისი პოლიტიკური ორგანიზაციის მერთან და ეს მოაბაროს. მეორე, იგი შეეხო გარკვეული ტიპის ტრაგიკულ შემთხვევებს. კი, მესმის ნებისმიერი ხელისუფლების პირობებში. ნებისმიერი ადამიანის გარდაცვალება, ეს არის ტრაგედია, როგორც ეს არის მართლა რაღაცა ძალიან საშინელი ფაქტი და უზიარებ ნებისმიერი ყველა გარდაცვლილი ოჯახის პიროვნების ოჯახს. მაგრამ აქ არის დიდი განსხვავება. ისევ და ისევ მივდივარ იმ მთავარ პრობლემასთან, რაღაცა ამ შოუებთან და საშინელებებთან, რომ ცდილობენ ცხონებული შალვა სახელი არ მახსოვს თავთუხაშვილის გარდაცვალება შეკერონ და გირგვლიანიზაცია ავასრულებ შეიძლება მოხდეს გირგვლიანიზაცია ამ ყველაფრის სანო გირგვლიანი სასაფლაოზე მოკალი დოგროკანაში და არა ეხა ეს უკვე უზრდელობაში გადადის ცხონებული უზრდელობაში გადადის ცხონებული მოკლა შენსკენ მოიკითხე ცხონებული შენსკენ მოიკითხე მოკლა ვინმე მოკლა იმაზე პასუხია გავწდებით ხო თქვენგან ვინც ანუ პასუხი საწაშია ციდან გამორაშო ხო არგენი არა უკაცრავად ცხონებ თქვენგან ვინდა აკონე თათუხაშვილებინე ვიდეო გადაჭარს რომ ადამიანი მიდის საწაში და მაგას ძალიან ბევრი შემიძლია გელაშარა და ბევრი შეკითხვა და ეს სხვა დროს შესაძლებელია ადამიანებმა პრეზიდენტი. არა, ერთი პასუხი უნდა გავცეთ. საზოგადოებას მინდა მივმართო. ანუ ამ დღეს ხელისუფლება, რომელსაც უნდა ქონდეს მისი პროგრამა, საუბრობდეს მის პროგრამაზე და თქვენ გარწმუნებდეთ, რომ მომავალი წლების განმავლობაში აღორძინებს თბილისს და რაღაცნაირად ეს თქვენამდე მოვა, მთელი გადაცემის განმავლობაში დაკავებულია იმით, რომ რაღაც სახით ჩვენ პროგრამას მორცხოს ჩირქი და რაღაც სახით გააუფერულოს ის დანაპირები, რასაც ჩვენ ნამდვილად გვირდებით და ეს ნამდვილად ესე. კარგით, მადლობა. დავასრულოთ, დიდი მადლობა გაცემისთვის. მონაწილეობისთვის მოგვალ შეხვედრით. დიდი მადლობა.